მოგესალმებით, მეგობრებო, ცოტა შეგვაგვიანდა რამოდენიმე წუთი, მაგრამ ჩავერთეთ, რა თქმა უნდა, მერაბი ჩვენთან ერთად არის. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. ხო, რამოდენიმე წუთი დავაგვიანეთ, მაგრამ ყველაფერი გზია. ჩვენ თუ რამე კითხვები გაქვთ, გავცემთ ყველა კითხვას პასუხს. მოკლედ ამ შემთხვევაში გამონაკლისი დავუშვით, რომ Facebook Live-ით ჩავრთე ჩემს გვერდით. გვაქვს YouTube, ვინც Facebook-ზე გვიყურებს, მინდა უთხარო, გვაქვს YouTube, ჩემს YouTube არხზე და ვატო ვინჯილიას YouTube არხზე გვაქვს live ჩართვა, live podcast-ი და ვისაც გაინტერესებს ყურება უყურეთ და ვისაც კითხვები გაქვთ ნებისმიერი თემაზე, გიპასუხებთ. Всё, რავი. კი ბატონო, მე ერთი თხოვნა უნდა მექნება, მეგობრებო, ხა ვინც გიყურებთ, არ დაგაუწყდეთ ამ სტრიმის მოწონება და უფრო მეტი ადამიანი შემოგვიერთდება იდეაში, უფრო მეც ამოვარდება. გაუმარჯო, საი ძალიან ბევრი წერს, მოგესალმებით, ანუ ხმა და ყველაფერი კარგად ისმის. ხო, რავი, მერაბ მოვიდა. ბრძოლის კვირა, ჩემო ძმაო, მოვიდა ბრძოლის კვირა და რა ვიცი, აბა ერთი ორიოდე სიტყვით თუ გაგვიზიარებ ემოციებს და რა პროცესებში ხარ ეხა ჩართული უშუალოდ. მეც მაგრად მაინტერესებს, სანამ კითხვები წამოვა ამასთან დაკავშირებით, დავასწარი ყველას და აბა გისმენ მთელი. აი, დადგა უკვე. დადგა უკვე. ბრძოლის კვირა რამოდენიმე დღეა დარჩენილი, ბრძოლამდე არის 5 დღე დარჩენილი, აწონების წონის ჩაბარებამდე 4 დღე და ეხლა მთავარი არის რომ ეს წონა დავიკლო, როგორც იცით ყველა პროფესიონალი MMA მებრძოლი ვიკლებ დაახლოებით 9-8 კილოს, მე 10 კილოს დაკლება მიწეს, ზოგი მეც იკლებს და მე 10 კილოს დაკლება მიწეს, ეს არის ყველაზე რთული პროცესი. ეს ეხა ბრძოლის მაგირად ეხა ვფიქრობ რომ ეს წონა სწორად დავიკლო, რომ ძალიან არ გამოვიფიტო ჩემი თავი, რაც გარდაუვალია, რა თქმა უნდა, გამოფიტო გვიწევს, მაგრამ აი ადრეც, აი ეხა უკვე დღეს, აი დღეს არის ცოტა გარდატეხი პერიოდი, რომ უკვე ვიწყებ შიმშილს და რა თქმა უნდა ვარჯიშს, რომ წონა დავოფი გამოვიგინო და ნაკლები შევჭამო, რომ ნელ-ნელა წეთება დაიწყოს და ანუ ვცდილობ რომ ძალიან არ ვიჩქარო, რადგან მინდა რომ ბოლო დღეებში დავიკლო და ბოლო დღეებში მიჩენია გამომეცხადია. ვინც არის ის მიტყვირო, ანუ ბრძოლა არის შაბათს, აწონები არის პარასკევს, წონას როგორც კი ჩა პარასკევს უკვე მერე შემიძლია აღვიდგინო და ჭამო როგორც იქცევა ჩემი მოწინააღმდეგე, ანუ ყველა ცდილობთ რომ ჩავეტიო ჩვენ წონით კატეგორიებში. იცით რომ UFC-ში გვაქვს 7 წონითი კატეგორია და სხვა პროფესიონალ MMA სპორტში არის ასევე 7 სხვადასხვა წონითი კატეგორია და ყველას გვაქვს რეიტინგი ჩვენ წონით კატეგორიებში. კი ბატონო, ესეთი შემოვიდა მე რა კითხვა, რომ სად გადიოდიო მომზადება ზოგადად ლასვეგასში ხო არაო? ეს ამ ბრძოლისთვის მომზადებას გავდიოდი უფრო მეტი ნიუ-იორკში ჩემს გუნდთან ერთად, სერა ლონგოს გუნდთან და ეხლაც აქ ვარ ნიუ-იორკში, აქ ვარ ჯიშობ, ხვალ დილით გამთენიისას მიმეგზავრები ლასვეგასში და იქ ავაგრძელებ ეს და მზადებას ბრძოლისთვის. ალჯოც აქ იყო, ერთად ვარჯიშობდით, მზადებოდით ამ ბრძოლისთვის და მოკლედ, რა ვიცი, ძალიან კარგი ფორმაში ვარ. კიდევ ვიძახი რომ ერთი მთავარი არის წონა დავიკლოს სწორად და კარგად, რომ არ მოახდინოს დიდი ეფექტი. ხო, შევინახე მაქსიმალურად ენერგია და ჯანი და დანარჩენი რა მზათორ ბრძოლის დღეს შაბათს საღამოს ვიქნები დატენილი, გაწყობილი საომრად საბრძოლველად და ესებითო გაგეხაროთ ყველა, ვინც აი ამ ბრძოლას ელოდებით. რა თქმა უნდა, მეც ორიოდე სიტყვით გამარტავ ეხა მერაბი მომენტს, რომ ზოგადად წონის კლება შეიძლება ბევრმა არ იცის, რამხელა სტრესთან არის დაკავშირებული და სტრესო თავი დავანებოთ, როდესაც აი მოკლე პერიოდში ამდენ კილოს იკლებს ადამიანი, ნუ რა თქმა უნდა იფიტება და ძალა და ენერგიის შენარჩუნება ძალიან რთული არის თუ არასწორად იკლებს, როგორც ასეთი. და ნუ ეს კიდე ცალკე სამყარო არის და ცალკე ის საგანი, ესე ვიტყოდი, წონის კლება პროფესიონალურად, რა თქმა უნდა, ისე რომ
არ გაილიოს ადამიანი რა, იმიტომ რომ ბევრი მებრძოლი მინახავს მე პირადად დიდი წონის კლების შემდეგ, რომ ძალიან გაუჭირდათ რა ბრძოლა და საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, შენს დამეთანხმები ამაში. ანუ კონორ მაგრეგორი წლების განმავლობაში იკლებდა წონას 66 კილოში და მერე უკვე ვეღარ ფიზიკურად ვეღარ შეიძლება დავიდა უკვე მაღალ წონაში და სადაც უკვე ისეთი წარმატებული ვერაა სხვა წონით კატეგორიაში, მაგრამ არც შეუძლია უკვე რომ კიდე დაიკლოს ამ წონით კატეგორიაში, იმიტომ რომ ერთ ციკლს არ არის ადრე ადვილი და ჩემი აზრით, ანუ რა თქმა უნდა შენც დამეთანხმები ამაში ვატო, რომ ანუ ყველაზე რთული და ბრძოლაზე რთული არის წონის კლება, იმიტომ რომ აი 1 კილო დაიკელი 2 3 4 5 6 7 8 9 10 კილო და აი ძალიან ძნელია რა. ძნელია და მეორე კვირაზეა საუბარი, დაჟე უფრო ნაკლებზე 6 დღეზე. მაგრამ აი კიდე შევახსენებ ჩვენს მაყურებლებს, რომ ეს ჩვენ რო ვიკლებთ ამ 10 კილოს, როგორც კი წონას დავაფიქსირებთ, მოხდება ოფიციალური აწონები, აი გაქვთ ალბათ ანახი რომ აი სახისახის იმ ფეისბუქზე რო დგევართ, ის მერე უკვე ჩვენ შეგვიძლია უკვე ჭამოთ და აუბრუნდეთ ჩვენს ნორმალურ ტონას და ენერგია აღვიდგინოთ და რამდენიც გინდა მოიმატე პრობლემა არ არის და ძირითადად ხო ყველა ეგრე მეორე დღეს ისევ ის 10 კილო დაკარგული 10 კილო აღგენილი მაქვს ხოლმე და ხა კი საინტერესო კითხვა შემოვიდა მოკლედ აი შენს კუთხეში ეგრეთ წოდებულ სეკუნდანტებად ალჯო ხო არ იქნება შემთხვევითო იქნება ალჯამაი სტერლინგი ჩემს კუთხეში და რა თქმა უნდა მისი მხარდაჭერა მოტივაცია და მისი გამოცდილება გამომადგება, ასევე ჩემი ჯიუჯიცუს მწვრთნელი მეცერა და რეილონგო გომის მწვრთნელი რეილონგო იქნებიან ჩემს კუთხეში და ასევეც ძალიან კარგი არის. რამე კითხვები თუ გაქვთ მეგობრებო, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში, ანუ ეს სტრიმი იმას ემსახურება, რომ ძირითადად კითხვა-პასუხის რეჟიმში აუდიტორიას და ურთიერთობით რაღაც საინტერესო ჩართვა გამოგვივიდეს. აქაც საინტერესო სიახლეებია სხვათა შორის ჩვენთან საქართველოში, გიგა იყო ჩამოსული, კი იცი, შეიძლება ეხაც აქ არის უბრალოდ არ ვიცი და ნახე ნახეს შეკაცრო შეგაწყვეტინე ნახე YouTube არხზე თქვენი ვარჯიში თუ ძალიან ძალიან კარგი გამოვიდა, რაც ნახე და ოჩახ შემშურდა თქვენი, ისე კარგი ვარჯიშო. კი, სხვათაშორის ის ყავდა გიგასთან ერთად იყო მოსული ბარი რობინსონი, ანუ მისი ერთ-ერთი მწვრთნელი არის და საკმაოდ დიდი როლი ითამაშა ბარი მის განვითარებაში, როგორც გიგამისაუბრა ამაზე და სიმართლე გითხრა, ანუ მსგავსი ტიპის და სტილის ვარჯიშები პირველად ქონდა დარბაზში. აი ორიოდეს თვით მოუყვები, ხა შენს თუ გაინტერესებს გახურების მომენტზე. შორის ხა მე ეგეთი ტიპის ვარჯიში მე პირველად ნახე, ანუ 1000 ვარჯიში მოვარჯიშე, მაგრამ საკმაოდ საინტერესო ვარჯიში იყო, კი. კი, იქ სამწუხაროდ ვიდეოში ვერ გადმოცემ ყველაფერს, ეს ემოციები და რაც ხდება, ხო იცი, და ეხა გაგიზიარე. ანუ ჩაულებია ჩვენ როგორ ვიწყებთ ხოლმე, იცი, გახურებას, ანუ წრეზე სირბილით რაღაც მაჯების გახურება, კოტრიალები, ფეხების გახურება, ჭიდაობის ელემენტები და ასე შემდეგ და ბარიმ გააკეთა ესეთი რაღაცა, რომ ანუ თავიდანვე დავიწყეთ, ხო არის რომ აი ნელ-ნელა გახურდები და მე უკვე კარგ გახურებულზე კარგ დატვირთვას აკეთებ და გიგა იყო მოსული იდეაში წონის დასაკლებად, ანუ გიგას ხო აქვს ეგ მომენტი, რომ ვინმე თუ ამოვარდება ხოლმე შეჯიბრიდან ან რაღაცა, ხო სულ მზად არის ხოლმე, რომ ჩასვან და სურვილი აქვს რომ იჩხუბოს და არ გამოტოვოს ეს ყველაფერი და მოკლედ ბარიმ დაგვაწებინა ჩრთილთან ბრძოლით და შეგوارევინა სტილები როგორ. ანუ იტყოდა მაგალითად მუაიტაის და ერთი წუთის განმავლობაში ყველა მუაიტაის სტილით ვაკეთებდით ჩრთილთან ბრძოლას. შეცვლიდა მაგალითად ჭიდაობაზე და ყველა ესე ვთქვათ ჭიდაობის მიმართულებით ვაკეთებდით ჩრთილთან ბრძოლას. შეგვიცვლიდა კრივზე და ანუ და ესე გავაკეთებინა ყველა სტილზე ორი მისვლა, ანუ ორჯერ გავაკეთებ ეს. ხო. აი მართა მე ნახე შენი YouTube ჩანელზე ეგ ვარჯიშის ვიდეო. Ну, რა თქმა უნდა, ყველაფერს ვერ დადებდი, მაგრამ რაც დადე, საკმაოდ საინტერესო იყო და მე დავამატებ იმას, რომ აი
ვისაც ანუ ერთ სიტყვით ახსნა ძნელია, ვისაც ნახავდა შევიდეს ვატო ვინჯილიას YouTube ჩანელზე და ნახოს სვენიერი შვენიერი ვარჯიში იყო და არა მარტო ეს ვიდეო, სხვა ვიდეოებიც შეუძლიათ ნახოთ და ასევე თუ მოგწონთ ვატოს და ჩემი ვიდეოები, თხოვთ დალაიქოთ ვიდეო და ხო, გამოიწეროთ არხები კი ბატონო. გამოიწეროთ. ესა ვატო ესეთი კითხვა მოვიდა საბაზგან 13-ის ვარ და მინდა MMA-ზე ვარჯიში, სად მირჩოთ თბილისში ვარჯიშს? აი ვიცი რომ შენაც ვარჯიშობ, კარგი დარბაზია და აბა კი კი, ანუ საკმაოდ კარგი დარბაზია რა მხრივ რა, ანუ Warriors MMA თბილისი არის. Warriors თბილისი. ხო, ანუ ყველა მიმართულებით არის მწვრთნელი, ესე რომ ვთქვათ, ჯიუ-ჯიცუს მიმართულებით, კიკბოქსინგის მიმართულებით, ხა გიგა უნივერსალი არ კუხალაშვილი და ანუ გიგაც ავარჩევს ეგ ფუფუნება, ბევრს არა აქვს საქართველოსო ეგეთი ტიპის სოფლიო დონის მებრძოლი არის გიგაც და გიგა რო გავარჩევდეს და საკმაოდ ისეთი არის რა, სამოყვარულო ჯგუფებიც დატვირთული არის, ბავშვების ჯგუფებიც არის სხვათა შორის და შეუძლია მიწეროს იმას Warriors MMA თბილისს და მიაქცია ყურადღებას. და ასევე გაჩნია კიდე საცხოვროს, ას Warriors MMA ძალიან კარგია და ასევე არის კიდე სხვადასხვა დარბაზები მთავარი თავარია ვარჯიში და მე ურჩევდი ყველა ახალგაზრდას და არა მარტო ახალგაზრდას დასულსაც რომ ივარჯიშეთ. აი ახალგაზრდებს რა შეიძლება შეეჩვევით შრომას, დისციპლინას, მოწინააღმდეგის და მოტოქის პატივისცემას, ასევე ქონდა გაზრდილებს როგორც ფიზიკურად, ასევე სულიერად და რა შეიძლება დასრულებს. რა თქმა უნდა, ვარჯიში ყოველთვის კარგია, რაც არ უნდა სტრესული დღე გქონდეთ, რაც არ უნდა რთული სამსახური გქონდეთ, სამსახურის მერე მიხვალთ ვარჯიში, ივარჯიშებთ, აი ეს დაკარგული კალორიები თუ გაწეული შრომა და დახარჯული ძალა შეგავსებთ სასიამოვნო განწყობით, იმიტომ რომ ჩათვლით თქვენ თავში, რომ რაღაცა დღეს მნიშვნელოვანი გააკეთეთ. რადგან იმიტომ რომ ჯერ ანუ ბევრი ანუ ასაკ როცა ახალგაზრდა ხარ, ხო, ვერ გძნობ რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემას, მაგრამ როცა ასაკში შევარდ, ყველა დავდგებით, ყველა დავბერდებით და ამიტომ ეხლა უნდა ვივარჯიშოთ, რომ სიბერის არ შეგვეშინა და მხნეთ შეხვდეთ სიბერეს, რომ აი ჩვენი ძვლები, ჩვენი სისხლის მიმოქცევა იყოს კარგი და ჩვენი მეტაბოლიზმი თუ აი ყველაფერი ციტყვით იყოს ფორმაში და იყოს მხნეთ. კი ბატონო, ესეც საინტერესო კითხვა შემოვიდა სხვათა შორის, მეც დამაინტერესა. ოქტაგონზე ჩხუბის დროს რამდენი წონი ხოლმე? ანუ რამ საინტერესო. ანუ ეხლა დავუშვათ, ორი დღის წინ მიყავი 71 კილო, უკვე დაწებული მაქვს წონის კლება, ეხლა 28 კილო ვარ, ანუ 3 კილო უკვე დაკლებული მაქვს. ანუ დაახლოებით ვიკლებ 10 კილოს, ხო? ანუ და ოქტაგონზე ბრძოლის წინ გწონიან ხოლმე და თითქმის იგივე ვარ, ან 1 კილოთი ნაკლები რა. ანუ 9 კილოს მაინც აღდგენას ვაკეთებ და ანუ თითქმის იგივე ვარ, რაც წონის დაკლებამდე ვარ ხოლმე. ან 70 კილო მინიმუმ ვარ ხოლმე რა. ხო, აი ესეთი კითხვა არის კიდევ UFC ჯორჯია გვიწერს, რომ მონახაზი თუ გაქვს, ანუ როგორ წარმართავ ბრძოლას? ეგ ალბათ ბევრ საინტერესებს ეგ ამ კითხვაზე პასუხი შენ. მე კი ვიცი ამას, მაგრამ მარლონს არ უთხრა. არ გადაუთარგმნი. არ გადაუთარგმოთ. ო, რა თქმა უნდა, მონახაზი ეხლა და დეტალებზე არ ვისაუბრებ, მაგრამ ვიტყვი იმას, რომ პირველი წამიდან ბოლო წამამდე მზად ვარ ბრძოლისთვის, რადგან მარლო მორალესი არ არის ადვილი გასეირნება ჩემთვის, ეს იქნება ურთულესი ბრძოლა, როგორც ისიც პირველ საკუთრების საშიშია ძიმე დარტყმით, როგორც ფეხით, ასევე ხელით, მაგრამ განსაკუთრებით ფეხი, იმიტომ რომ თავში მოდის და ბევრი UFC-ს წარმატებული სპორტსმენი დაანოკაუტა მან. მოკლედ, რა ვიცი, დანარჩენი რა თქმა უნდა დაუღალო უნდა, ვეჭიდაო უნდა, რა ვიცი, როცა ეხა ბოლო ბრძოლაში მან იქეთ წააქცია თავის მოწინააღმდეგე, მიუხედავად იმისა, რომ დგომის მებრძოლია, მაგრამ როცა წამაქცია ჩემთვის კარგია, იმიტომ რომ უნდა დაუღალო, არ არის პრობლემა, უნდა დაუღალო მარლონ მორალესი და უნდა გავაძრო ხანცი და მიდი შეტევით უნდა
შენ უნდა ამ მოვიდეს. სტილში მოკლედ, ანუ შენ ის რაცაა სახასიათო, რომ ისე რომ იტყვიან რა, ზადნი არა აქვსო, სულ წინ და მიაწვევი. მაგიტომაც ქვია მანქანა, ესე მაშინ ძალიან ისა. შენებურ სტილში წარმართავ ბრძოლას მოკლედ, ძალიან კარგი. აი. ბევრი კითხვა შემოდის და ვცდილობ, რომ საინტერესო კითხვები წავიკითხო. ხო, აი საინტერესო არის სხვათა შორის. ან წონის ჩაბარების შემდეგ რამე კონკრეტულ დანამატებს ხომ არ იყენებო მაგალითად მოსამატებლად, აი როგორი მატებ ხოლმე, როგორი კვებები ან რა სვამ საინტერესო. ეს საინტერესო კითხვა არის, საინტერესო კითხვა არის. ნუ წონას მე უკვე რამდენიმე წელია ვიკლებ, აი თუნდაც ზივდოშიო გამოდიოდი, მაშინაც ვიკლებდი სამბოშიო გამოდიოდი ვიკლებდი და ნუ ხო ანუ სამწუხაროდ შეცდომას ვშოდი თუ ეგრევე ბევრ წყალს ვსვავდით და უცებ რაღაცა რა ან შეიძლება პური კალბასი ესე შემდეგ. არ ნუ ხო არგენტისტვის აუცილებელია. აი არის სპეციალური წყლები, აი ბავშვის, აი ბავშვი დავშვით რომ მოიწამლება, რომ აი რაღაც როვერ ჭამს ან რაღაცა სპეციალური ვიტამინებიანი წყლებია, ფირიალაითები ქვია, არ ვიცი ხოთ რა ქვია. ძალიან კარგი. ანუ სხვადასხვა არომატის არის. ასევე არის ქოქოსის წყალი, სხვადასხვაშორის, ანუ რაც იყიდება ჩოლებით მაღაზიაში, ასევე ისიც ძალიან კარგია აგენტის. ასევე თაფლიანის წყალი. ეს შეგიძლიათ ერთმანეთში გააზავოთ და ნელ-ნელა ყლუპ-ყლუპად, არა მიდგმით. ნელ-ნელა, აი დავუშვათ პირველი აი 700 გრამი ან 9 ლიტრი ბოთლი დავუშვათ, ესეთი ბოთლი დაახლოებით 7 წუთში, 10 წუთში, ანუ ერთი მიდგმით არ დალიოთ, აი მიუხედავად იმისა, რომ შე როდოს ძალიან ხშირდას, ერთი მიდგმით არ დავლეთ ნელ-ნელა. შემდეგ შეგიძლიათ რა ქვია ამას? კენკრა, ხო, კენკრა მიირთვათ, იმიტომ რომ ადვილად ასათვისებელია ორგანიზმისთვის. პური რო შეჭამოთ, ძიება პური მშალია და გაგიჭედათ მერე მონელება ამისი, ანუ იმიტომ რომ ორგანიზმი ფაქტიურად ერთი კვირა შიმშილობდა და გადაჩეულია ასეთ ცოტა ისეთ საჭმელს, ამიტომ კენკრეული, ანუ არის მაყვალი, არის მალინა, არის ასევე მოცვი, ასევე საზამთრო ძალიან კარგია, ასევე ნესვი. ეს პირველად რაც შეიძლება მიიღოთ აწონვის შემდეგ, იმიტომ რომ ადვილად ითვისებს ხილს ორგანიზმი, დაახლოებით 15 წუთში გადაამუშავებს და მიდის ენერგიაში და ცოტა მოყავხარ ფერზე და გაძლევს კალორიებს. ასევე შემდეგ შეგიძლიათ რა თქმა უნდა რამე სალათა, ესე შემდეგ ისეთი რომ ძიმი არ იყოს ორგანიზმისთვის, შემდეგ სუპი, შემდეგ ხორცი ცოტა გვიანი, იმიტომ რომ ხორცის გადამუშავება ძალიან დიდი ენერგია უნდა და შეიძლება, მაგრამ ნელ-ნელა ერთ სიტყვით აი ეს არის კარგი. პასტა, მაკარონი არის კიდე კარგი, ბევრი ბევრი ჭამს ხოლმე მაკარონს ერთი სიტყვით და ესე ნელ-ნელა. მე ფაქტობრივად წონა დილით მომს ხოლმე და თელი დღე ესე იგი ვიჭიპები რა, წყალი, ას მინერალური წყლები, საჭმელი, რაღაცა ესე ნელ-ნელა. ერთი ვიდეო მაქვს შენი ნანახი, რომ ესე გიწვია ცარიელი ბოთლების თელი ისა დასტა ერთი 20 ბოთლი ვაიც იყო და იმხელები. ეს სულ დავლიეო და ჯერ საპირფარეშოში არც გავსულა რა რაღაც ეგეც ამბო. კი, კი. სხვადასხვაშორის მაგ ვიდეომ ძალიან დიდი პოპულარობა მოიპოვა. და მეც გამიჭირდა, მეთქი აი ამ ვიდეოს ამდენი ნახვა აქვს მეთქი რა. იმას ვამბობ რა, რომ ხო რა, აი მართლა აი ეს ამდენი 10 კილო დავიკელი, ხო წყლებს რა თქმა უნდა ვსვავ მთელი დღე და ის, მაგრამ აი არ ვიცი სად ოდება ეს ამდენი წყალი და ეს თუნდაც ეს ხო ვიღებ ამ კენკრას ან სალათას ხო ჭამ ხო რაღაცა და აი სად ორთქლება მართლა. ხო აი ვიტყვი ხა ამაში როგორ უცხო არაფერია, აი ტუალეტში რომ მოფსა არც ის მინდება ხოლმე რაღაცა. ეს ისეთა არც კი მინდება, რომ აი ეს ხნა რა, ფისი ხნა რა. ხო, ნუ კლების დროს წყლის ხარჯეც ხო იკლებს ადამიანი, ხო გამოდის ეს წყალი თან ესე ჯიმში. ხო, ეს ხარჯზე ვიკლებ, რა თქმა უნდა, ხა ადამიანის აი ხა აი გაჩენებ ჩემს მუცელს, აი გამოშალი ვარ. ხო. იმი იმი ამოს ალბათ ახლაც ცოტა 2 კილო 3 კილო დაკლებულიც ალბათ არ ვიცი მეტყობა თუ არა, მაგრამ ნუ საკმაოდ მშალი ვარ და ეხა მე ხოლო წყლის ხარჯზე უნდა დავიკლო და რა თქმა უნდა ამეთანხმება ყველა სპორტსმენი ან სპორტსმენის ოჯახის წევრი, რომ ეს ძართულია. სხვადასხვაის ვატო ბევრ სპორტსმენს ეცვლება ხოლმე ხასიათი, რომ აი ძალიან აგრესიული ხდება წყლის კლებისთვის.
გამოცდილი მაქვს მეც შენ თავზე და ყველას უღრენდი 13 კილო და 13 კილო დავიკელი ორ კვირაში და აი ვინმეს რომ რაღაც სუდად ეთქვა გამარჯობა ან არ ეთქვა საერთოდ შეიძლებოდა მომეკლა. როგორც მე იყო 13 კილო, ან მე ყველაზე ბევრი 11 10 კილო მაქვს, ანუ ეს ეს წონა რაც მაქვს ეს არის ყველაზე ჩემი. 13 კილო დავიკელი ორ კვირაშიც არა, სადღაც 12 დღეში მაზე ვაპირებდი გასვლა სანდაზე და მეორე დღეს სპარინგებზე, ნუ ჩემს იმას გუნდოს ვესპარინგებოდი და ხელი მოიტეხე. ხა და მომიწია დასვენება кайხანი რა, ეხლა კი აღვიდგინე და რაღაცა მოვედი ჯანზე და ხოძზე, საერთოდ ვერ შლიდი, მაგრამ ეხლა როდის ტარდება შემდეგი სანდას ჩემპიონატი საქართველოს? ეხლა ტარდება წლის ბოლოს თუ არ ვსდები რა. მან ვაპირებ რომ აი გავიდე აუცილებლად ალბათ. ეხლა რამდენი კილოს დაკლება მოგიწევს? ეხა გიგა მითხრა ხო, გიგა მწვნელია ჩემი და ეხა ვარ 86 კილო დაახლოებით და ანუ ჩვენი დარბაზიდან ბევრი ბიჭი გადის სანდაზე როგორც ასეთი და უნდა შევთანხმდეთ წონაზე რა, ანუ სამი წონითი კატეგორია იქნება, რაზეც უნდა შევთანხმდეთ, ვინც დაახლოებით ამდენს ვიწონით, ან 70 ან 75 ან 80 დაახლოებით და მე ზოგადად არ მიჭირს ხოლმე კლება, ანუ იმდენი ხანი ეხა ვარჯიშობ, მანამდე ფიტნესს დავდიოდი, აი რაღაცნაირად დამუღამებული მაქვს რა ჩემი ორგანიზმის და მარტივად ვიკლებ ხოლმე. Ну, შესაბამისად მარტივად ვიმატებ თავისთავად და ესეთი მომენტი არ ნახოთ, რომელ წონაზე შევთანხმდებით, ჯერ არ ვიცი, მაგრამ სავარაუდოდ 70-ში თუ მოვიწია ჩასვლა, ალბათ უკვე მარტივად ვეღარ დავიკლებ, ზუსტად ვიცი და რა. მე გიჩო რომ 70 კილოში არ დაიკლო, ანუ 19, იმიტომ რომ სანდა სანდა კია, მაგრამ ეს არ არის ხა, ისა გათქო, ეს კარგია გამოსtildeებისთვის, ძალიან კარგია მონაწილეობა სანდაში, მაგრამ ეხა აქ არ არის ეს პროფესიონალები, აქ არ არის რამე თანხაზე საუბარი, თუნდაც იბრძოლო, იყოს ღირსეული ბრძოლა, არ დაიტანჯო თავი წონის კლებით და მიიღო გამოსtildeება და ნუ არაუშავს ეჩხუბო შენ შეიძლება დიდს ან მაღალ წონაში გამოხვიდე, მაგრამ ეს გამოსtildeება უნდა დააგრო, მან მოგება წაგე. ეხა ეს არ წვითავს ბევრ რამეს, ან დიდ თანხაზე, ან თანხაზეც არ არის მან ამოყარულო სპორტი, რომელიც რა თქმა უნდა გამითარებულია, ეს კარგი სპორტია, მაგრამ ხო ანუ მე არ გირჩევ რა აქცონა დაიკლო, იმიტომ რომ ეს ბევრი არ დაიკლო, თუ ცოტა რა თქმა უნდა შეგიძლია დაიკლო. ერთი რამ მაინტერესებს, სანდაში წინა დღეს არის აწონა თუ იგივე დღეს არის? სანდაში წინა დღეს არის აწონა, აი როგორც MMA-ზე არის ხოლმე და მე ანუ გააქვს რა პერიოდი რომ აღიგე. გირჩევ აი მინიმუმი დაიკლო, იმიტომ რომ შენ გამოსtildeებს ეხლა ის MMA ბზოლა სხვა არის, MMA ბზოლაში გახვალდა მზადხარ სიკვდილისთვის და ეს ეხლა ესე ქულებზია, რაკ თავის წესები აქვს ხა. შეიძლება მე მოვიდე სანდაში, ვერ რაც არ უნდა დავიკლო, რაც არ უნდა სხვა წონაში გამოვიდე, შეიძლება წარმატებას ვერ მივაღწიო, იმიტომ რომ თავის წესები აქვს, როგორც ეხა ეხა დავითქირია გვიყურებს ჩვენი ძმა, ოქროკაცი. მოკითხვა დავითქირია. ნამდვილად მოკითხვა ადამიანს, დოლავს დანიშნული მასტაც. ადამიანები უსროთ. აი, ნუ დავიძახი, ყველა სპორტს თავის წესები აქვს და ანუ ამ ხდები, ანუ ამ და ჩვენ MMA მებრძოლები ვართ და თუ სხვა სპორტში გამოდივართ, არ ღირს ძალიან წონის კლებაზე ან იქ წარმატებაზე ფიქრი, თავია ჩვენ ის გამოსtildeება გამოვიყენოთ ჩვენს. კი, ზუსტად მაგისთვის მინდა რომ გამოსtildeება მიიღო, დიდი ხანი არ მიჩვენა. ხო, მე წონის კლებით არ მოიგდა თავი, იმიტომ რომ არ არის ეგ ის არა და ძალიან ახში შემთხვევაში. ხო, ბევრმა დაწერა ეხა მე რა სხვათა შორის კითხვა, რომ მოგების გამარჯვების შემდეგ ვის გამოწევას აპირებსო? ერთი 15 მაგასმა დაგვიწერა მინიმუმ. აგა, ნუ კი ბატონო, გავცემა კითხოს პასუხს. რა შეიძლება ამ ბრძოლის შემდეგ გამოწევა? თავარი არის პირველ რიგში რომ გამარჯო და ამაზე ვარ ორიენტირებული და არა ვის ბრძოლების შემდეგში. და მაგრამ მაინც გავცემა კითხოს პასუხს. ტოპ 5-ეულიდან ნებისმიერი რა, ტოპ 5-ეულიდან, всё, ტოპ 5-ეულზე აკლები არ მინდა, ანუ ან ესე ან ძალიან დიდი კონდეთ, ან ცნობ ყოფილი ჩემპიონი რა. ერთი სიტყვით და კიდევ ერთ რამეს გამემეორებ, ეს ბორჯე გავეცით ამ კითხვას ვატო პასუხი, მაგრამ კიდევ ვიტყვი რომ მე და ალჯამა ისტერლინგი ვართ მეგობრების პარი პარტნიორები და ერთმანეთში არ ვიბრძოლებთ რა, ანუ არ შეხვდებით ერთმანეთს რა, რაღაცას მოვიფიქრეთ ეს სიტყვა და ხოთ ეს კითხვა არ დამიცოთ მეც და არ წარს დავუსვათ თქვენ თავს და აიცოდეთ ეს კიდევ ერთხელ.
ხო, მაგაში გეთანხმები ნამდვილად. თითქმის წინა სტრიმზე ერთი ნახევარი საათი მაგივას მიუძღვენით მაგ თემას. აა ბევრი სვამდა და დღეს ნაკლებად არის ანუ როგორც ჩანს მიიღო ბევრმა პასუხი და დაგეთანხმნენ. აა ვიღაცა წერს რომ როდის გაქვს ზოლა 25 სექტემბერს 26 საქართველოს. ისე ანუ ეხაც წერენ იმაში კომენტარებში და ხო არაპირებ ზოლის შემდეგ საქართველოსში ჩამოსვლას. კი რა თქმა უნდა სიამოვნებით ამაზე კარგი რა არის როცა ჩვენ ქვეყანაში ჩამოდიხარ ზოლის შემდეგ, მაგრამ იცით რომ ერთ თვეში ჩემი ბრძოლის შემდეგ ალჯამაი სტერლინგს აქვს დანიშნული ბრძოლა ქამარზე პიტერიანთან. ხო. მე ისე უნდა დავბრუნდებ ვარჯიშებს და დავეხმარო ჩემს მეგობარს ამ ბრძოლაში მომზადების და შემდეგ რა თქმა უნდა ვაპირებ საქართველოს ჩამოსვლას, აი ალჯოს ბრძოლის შემდეგ, აი ოქტომბრის ბოლოს ის დასაწყისში აუცილებლად ჩამოვალ საქართველოში და შემდეგ მე და ვატო მე და შენ გეგმავთ რომ გავგზავნოთ ესპანეთში ჩვენს მეგობრთან, ჩვენს გავახმაურეთ. გავახმაურეთ? გავახმაურეთ თუ გახმაურება არის. აი ილია თოფურიასთან და ალექსანდრე თოფურიასთან ვაპირებთ ალიკანტეში ჩასვლას ესპანეთში და იქაც ბევრ საინტერესო რა თქმა უნდა ვივარჯიშოთ მათთანაც, განვითარდებით როგორც სპორტულად და ასევე ვენ ორივე YouTube არხიდან, როგორც ჩემი YouTube არხიდან, ასევე ვატოს YouTube არხიდან გადავიღებთ სასწაული ვიდეოები ელოდება ამ ხალხს და ჯერ არ იციან. მე მგონი ძალიან მაგარი რაღაცა წამოვიწყეთ, ხო? ანუ ზოგადად ეს შენი YouTube არხის თემა მე პირადად ძალიან სიამოვნებს ხოლმე, ანუ ისეთ საინტერესო ვიდეოებს უყურებ და ეხა ბოლო ვიდეო რაც იყო, რომ აი ქართულ ბიჭებს შეხვდი ეკლესიაში, წახვედით ქართული ეკლესია, მე არც ვიცოდი თუ იყო საერთოდ. ну мере патара литл ჯორჯია მაღაზია, სადაც ყველაფერი სუვენირები და ჯონჯოლი, აჯიკა და ეგეთი რაღაცეები იყიდებოდა. ძალიან საინტერესოა რა, ანუ აკლია ზოგადად ეგეთი ისა კონტენტი ქართულ YouTube-ს. და იცი ხო, აი მარკეტინგები ვატო და იცი რა არის, რომ აი მართლა აი თითქმის ხაწელი ამერიკაში ვარ და ანუ ჯერ საინტერესო ემიგრანტის ცხოვრება, რა თქმა უნდა საინტერესო სპორტსმენის ცხოვრება და მე რა ვიცი, აი თითქმის ყოველ დღე ჩემთვის საინტერესოა და სულ ყოველთვის საინტერესო სულ ახალი ძიებაში ვარ და სულ რაღაც ანუ არ ჩერდები, ანუ ზოგი არის სპორტსმენი რომ მხოლოდ ვარჯიშობს ახლი, ვარჯიშის სახლი, მაგრამ მე ვარჯიშთან ერთად სხვა რაღაც აქტივობებშიც ვარ ჩართული და ეხა ცოტა ისე დავაწყნარე ხოლმე ისე არის. ადრე დაიწყეს ეს და ისე მქონდა ეს მონატრება, ეს ქართულსი ცდილობდი რომ აი ეს სულ ქართულ ემიგრანტებს ყოფილიყავდი და რაღაც საინტერესო ვატარებდი დღეს. ეხა ალბათ კიდე COVID პანდემია მას შეუშალა ყველაფერს ხელი, მაგრამ მიუხედავად ამისა ვატო აი მაინც ჩვენ საინტერესო ცხოვრება გვაქვს და ეს მე ვთვლი რომ აუცილებლად უნდა გავაზიაროთ ეს ჩვენს ხალხთან ერთად, იმიტომ რომ ამას ხედავენ ახალგაზრდები და უნდა ნახონ მათ რომ ეს ანუ ჯანსაღი ცხოვრების პიარია და ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაცია და რაღაცა სასწაული არსად არ არის, თუნდაც არც ამერიკაში, აქაც შრომა გიწევს, აქაც პირიქით შეიძლება კიდევ უფრო გართულებული იყოს და ანუ ერთ სიტყვით თუ იშოვებ, მოინდომებ, ყველგან შეიძლება დაფასდეს. კი. და აი ამიტომ ერთ სიტყვით მეადგენთ ჩვენს YouTube არხს თვალი, გამოიწერეთ არხი და ბევრ საინტერესო სიახლეს გაგიზიარებთ მეგობრებო. ბევრი გიწევს ხოლმე კომენტარებში, რომ საერთოდ არ ვარჯიშობა, მაგრამ ანუ ვიდეოებზე მაქვს საუბარი. შე ვიდეოს რო ხურებ ხოლმე ვარჯიში ვილდებაო მაგრადო და აი ერთ ძალიან ბევრი კომენტარი არის ხოლმე მსგავსი და მაგრად მიხარია რომ რაღაც გავლენა აქვს ამას ესე ვთქვათ მაყურებლებზე რომ ჯანსაღი ზოგადად ცხოვრების პოპულარიზაცია პირველი არის ჩემი აზრით რაც ჭირდება საქართველოს ახალგაზრდობას, ანუ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი არის და კარგია რომ ესეთ დადებით იმას გავლენას ვახდენთ. ძალიან კარგი, ხო, ესე აუცილებლად. მე ვატო, ეგ ხაი ძალიან გულწრფელად ვიტყვი ხა აი ამ
აი ამასაც ვიტყვი. ნუ მე 9 წლის გადმოვედი თბილისში სკოლაში და 2 წელი იყო. ძალიან რთული პერიოდი იყო, როგორც ჩემო დასუჭიდა ისევე ალბათ ყველა ნორმალურ საშუალო კლასის ოჯახს საქართველოში უჭიდა და ну, მასწავლებლები ხელფას ვერ იღებდნენ და ანუ ვიღაც პროფესორები სამსახურში თუ მუშაობდნენ ხელფას ვერ იღებდნენ, ან ძალიან ცოტას იღებდნენ და სამწუხაროდ ხო ძალიან სტუდება იყო, ცუდი რამე გეკეთებინა ვიდრე კარგი, ხო და ხო. ისედაც, ну, ანუ სწავლას პერსპექტივა არ უჩანდა და ანუ ან ესეთი ერთ სიტყვით, ან ყველა ან სამსახური არ იყო, ყველა ხო არის სწავლის, მაგრამ არც შენებლობებზე იყო სამსახური და არც სხვა ფიზიკურ სამსახურზე და ეს თქმა მინდა რომ მეც მიწევდა როგორც ბერს ესე ბირჟაობა ქუჩაში ან ესე წინდა უკან უაზროდ ხეტიალიან საქმის გარჩევებიან რაღაცა უაზრობების გამო კამათიან რაღაცა შემოხედვის გამო რო ჩემს მეგობარს ვიღაცა მაწყენდა და მეგობარი გეტყვიცო წამოჩხუბში წამყვი და ეს შემდეგ მაგრამ 13 წლის ასაკში ანუ რის გამო მანამდე ჩართული ვიყავი აი ამ უაზრო ხო და აი ამ არ ვიცოდი ზუსტად რა მინდოდა ცხოვრებაში. Ну ვიცოდი, მაგრამ ხო ერთ სიტყვით და ან ჩართული ვიყავი ამ უაზრო ცხოვრებაში, მაგრამ როგორც კი დავიწყე სპორტი, შეიცვალა რადიკალურად ჩემი ცხოვრება. აღარ მინდოდა ქუჩაში ბირჟაობა, აღარ მინდოდა ესე უაზროთ რაღაც. ჩემი მიზანი მქონდა, ჩემი ოცნება მქონდა და ამ ოცნებისთვის შრომობდი და ანუ არც ყოფილა რაღაცა ქუჩაში ვიღაცას აგრესიულად მოუმართავს ან ვიღაცას შეთომა დაუშვია, მაგრამ აი ყოველთვის ამირიდებია თავი კონფლიქტს და ყოველთვის დარწმუნებული ვიყავი ჩემ თავში და ყოველთვის არ მჭირდებოდა რამეს დამტკიცება ქუჩაში და ამიტომ ეს მართლა სპორტი აუცილებელია ახალგაზრდისთვის, რომ ეს მოზღვრული ენერგია, ეს თავის დამკვიდრების სურვილი სპორტში წარმოაჩინონ და არა ქუჩაში და კარგ საქმეში ერთ წუთით. ბევრი არის ადამიანი, ზოგს აქვს მიმართულება, რომ აქვს აუშვათ გონებრივად არის ზოგი წარმატებული და გონებრივად შეუძლია რეალისტეს. ხო, ხო, გონებრივად არის ისეთი ადამიანი, რომ შეუძლია წაკითხვა, გონებრივად მუშაობა და ზოგი ადამიანი არის, რომ ფიზიკური მუშაობა შეუძლია და აი ალბათ ამ ფიზიკური მუშაობის ადამიანებს და ბავშვებს ალბათ უნდა რომ აი ეს ფიზიკურა ჩხუბიდან რაღაცით გამოიჩინოს თავი, იმიტომ რომ ვერ ხარჯავენ ენერგიას და ასეთ ახალგაზრდებს ურჩევ რომ აუცილებლად დაკავდნენ სპორტით და აღარ მოუწევთ მშობლებს დირექტორის კაბინეტთან ლოდინი ან ესე შემდეგ. აუცილებლად ურჩევ შავლესაც და ახალგაზრდებს რომ დაკავდეთ სპორტით, აი ძალიან დაგეხმარებათ თქვენი ცხოვრების წინსვლაში, დისციპლინაში და წარმატებებში. კი, აი თემატური კითხვა დაიწერა. თუ რამე სხვა კითხვა არ გაქვს, წავიკითხავ. კითხავ მე რაც კითხე მოზარდებში, რომელი ასაკიდან არისო სპარინგი რეკომენდირებული რა, ესეთ რაღაცას კითხულობს. ხო. ხო, რა შეიძლება სპარინგს ხო, ანუ და ვიცი სპარინგი, ეხა სპარინგსაც გააჩნია, ეს უნდა იყოს აუცილებლად ჩაფხუტით. აჰა. აუცილებლად უნდა იყოს დიდი ხელთათმანებით, აუცილებლად ფეხზე დამცავებით, რომ ტრავმა გამოირიცხოს აქ. და აუცილებლად მწვრთნელთან ერთად და მწვრთნელის მეთვალყურეობის ქვეშ და აუცილებლად ერთი ზომის ადამიანები უნდა სპარინგონ ერთმანეთში. ერთი წონის და ზომის, კი. ხო. და ასაკს დაანდეს მნიშვნელობა არ აქვს, შეუძლია დავშა 10 წლის ბავშვებს ერთმანეთში სპარინგონ, მაგრამ წვრთელი უნდა იყოს იქ და უნდა აკონტროლებდეს და აუცილებლად ძალიან მსუბუქად, უფრო თამაშის სახე უნდა ქონდეს ამ სპარინგს და არა ორი ადამიანი რომ ერთმანეთს განწირული თავში უბრახონებს რა. ხო, ისთავა. და რები და ასევე კიდე ალბათ დიდებისთვისაც იქნება ეს შევა, რომ სპარინგის დროს გაუთხილეთ ჩვენ სპარინგ პარტნიორებს, იმიტომ რომ რაღაც ახლა თუნდაც მე და ალჯო ხო, აი UFC-ის მებრძოლები ვართ და ერთმანეთში სპარინგოთ, თავარი სპარინგ პარტნიორები ვართ ერთმანეთისთვის, მაგრამ დაუშვათ თუ დავინახე მე ალჯო გახსნილია, ვცდილობ რომ რაღაც თუ ხელ დავაფიქსირო და ისე აი არ დავარტყა, ანუ და ამ არ უკიდან ზუხეში და ან თუნდაც წაქციების დროს
დავაკავოთ ჩემი ძალა და ესე შემდეგ რა. ერთმანეთს გავუთხილდით და ეხა აი ერთ სიტყვით აუცილებელია ეს დამცავები, რომ განვითარდეთ და ტრავმა ნაკლები ავიკიდოთ რა. დამწუხაროდ ხო საქართველოში ეს ეპიკი რო გა, ანუ არ ვიცი. სხვათაშორის ამოვიდა ეხა ტრენჩი რა, ჩვენთან საბავშვო ჯგუფებში ჯგუფებიც ხო არის და შეფუთულები მოკლედ ამ ფუტებით, ეგრეთ წოდებული ფეხის დამცავებით, ნუ ხელთათმანებით თავისთავად და ნუ ჩაფხუტებით, ასე რომ ვთქვა, სპეციალური ჩაფხუტები ხო არის MMA-ისაც და კრივისაც ძალკე. ანუ აქვთ ხოლმე ეს ეკიპირება, ანუ წვნელიც ეუნება რა თქმა უნდა რეკომენდაციას, რომ ამ ეკიპირებით არა ისპარინგონ და იუარჯიშონ და აი უშუალოდ ბავშვების ჯგუფების სპარინგებსაც შეხება, აი სწორად კი, მე სწორად აღნიშნე, რომ უფრო თამაშის ხასიათის არის ხოლმე, რომ მიეჩვიოს ბავშვი ნელ-ნელა თვითონ ის სტრესი, რომ ეხა ოფიციალური სახე რომ იცე და მარტო ესე ორი ადამიანი დააყენო, ყველა ჩამოშდეს და ამას უყუროს როგორ სპარინგობენ და როგორ ხოცავენ ერთმანეთს, არავის არ ესიამოვნება და დიდი სტრესი არის ბავშვისთვის. და ესე თამაშ აჩვენენ ხოლმე და მაგიტომ არის ხოლმე, რა ვიცი, ჩემიაც მე ეგრე მგონია ბავშვობიდან ის დაიწყო ზოგადად ორთაბრძოლების სპორტი, მსგავსი ტიპის ვარჯიშები, მათ უფრო უმარტივდებათ ხოლმე შემდეგ მეტწილად ალბათ შეჯიბრებზე გასვლა, ზოგადად მონაწილეობის მიღება სხვადასხვა აქტივობებში, რომ მიჩვეული არიან ბავშვობიდან ფსიქოლოგიურად და არ არის ეს რაღაც ისეთი ახალი ხილი, ესე რომ ვთქვათ. და ვინ ცოტა გვიან დაიწყო, იმათაც აქვთ, ანუ იმათ პირიქით აქვთ ხოლმე რა, უცებ ერთდროულად უწევთ თლიანი ამ იმის ემოციის მიღება და ცოტა რთული არის ხოლმე, მაგრამ ჩვეულებრივად ხო იცი, ადამიანის ორგანიზმი როგორი არის, ყველაფერს ეჩვევა და ყველაფრის მიღება შეუძლია საბოლოო ჯამში. კი ბატონო, აი კითხვა მოვიდა კიდევ ერთი და ესეთი რომ ეგენო გამარჯობა წარმატებას გისურვებთ. ესე იგი ბრძოლის წინ ასვლამდე როგორ ხურდებით, როგორ ვითვირთებით, რომ არც ბევრი ენერგია არ დაკარგოთ. ხო, ეს რა ვიცი, ეს ინდივიდუალურია. მე მაგალითად ადრე ძალიან ბევრ ენერგიას და ძალიან მაგრად ხურდებოდი და ესე ერთ საათიან გახურებას ვაკეთებდი, რომ ბრძოლის წინ ესე შეუსულიყავი. მაგრამ ზედმეტიც მე ნენელა მივხვდი, რომ ანუ ზედმეტი ენერგიის დახარჯვაც არ არის კარგი და მთავარია კარგად გახურდეთ, აი ეს მაჯები რო არ დაგებიეროთ, ან რაღაცა ცოტა ჭიდაობის ილეთის დაამუშავოთ, კარგად გამუშავოთ თქვენი რაღაცა კომსაყვარელი კომბინაციები და უფრო ოდნა მოიდინოთ და მე რა თქმა უნდა ეხლა ანუ ზედმეტი რა თქმა უნდა ისიც უნდა გააკონტროლოთ, რომ ზედმეტი ენერგია არ დახარჯოთ რა, ანუ ეს ინდივიდუალურია, ეს ეს დაუშვათ ხო რა, ანუ ალბათ თათებზე ვარჯიში, რაღაც ფეხში შესვლა გასახურებლად და მსგავსი ტიპის. კი, დაამუშავოთ, ერთად უფრო დაამუშავება უნდა იყოს. კი. მოკლედ მეგობრებო, არ ვიცი, ყველა კითხვას ვერ ექცევთ პასუხს ისაც პოდიში, მაგრამ მადლობა ყველას იმ ადამიანს, ვინც ხარ ვის ხარს გვიჭერს, გვამხნევებს, ეს რა თქმა უნდა კარგია ფერტვის და мотиваცია და ერთი საინტერესო სიახლე გამახსენდა მოკლედ ეხლა. კი ბატონო, რაც წამოიწე, ესე რომ ვთქვათ, მოკლედ ავ გავაჟღერებ რა მეგობრებო, მერაბმა აი კომპანია სტიკლავთან გააკეთა კოლაბორაცია, ანუ გამოუშვეს მერაბის ბრენდირებული მაისურები და საბოლოო ჯამში ანუ ესეთი ჩემი აზრით ძალიან მაგარი გადაწყვეტილება მიიღო, რომ ანუ საკმაოდ სიმბოლური თანხა აქვს ამ მაისურებს, ესე რომ ვთქვათ, და რაც შემოვა ანუ ამ გაყიდული მაისურებიდან მოხმარდება ქველმოქმედება საქართველოში, აი ორიოდე სიტყვით მერავიც გვეტყვის ამის შესახებ და ლინკსაც ჩავაგდებ კომენტარებში, ვისაც დაგაინტერესებთ ეს თემა შეგიძლიათ გადახვიდეთ და გადახედოთ. ო მეც კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ხო, შე Facebook Live-იც გაქვს ალკე და მანდაც Live-იც. კომპანია Stick Clubs Club-თან მათი ერთ სიტყვით კომპანია Stick Club-ი, Stick Club-ი.
იქ კლუბი დამზადებს მაისურებს ჩემი ლოგოთი და დიზაინით და ვისაც სურს ამ მაისურის შეძენა ხო გაიგდება სკოლოფასად და ეს შემოსული თანხა მთლიანად მოხმარდება საქართველოსი ქვემოქმედებას და ერთად შეგვიძლია რომ გავაკეთოთ კეთილი საქმე ასე რომ შეგიძლიათ მიწეროთ კომპანია Stick Clubs და შეიძინოთ მაისურები რომელზეც იქნება ჩემი ლოგო და ამით ჩვენ მიიღეთ მონაწილეობას იმ ქვემოქმედებაში რასაც ჩვენ გავაკეთეთ მოყარში. კი, სხვათა შორის ეხლა ჯერ მხოლოდ ერთი დიზაინი არის, მაგრამ მალე დაამატებენ რამ სხვა, ანუ არჩევანი იქნება სხვადასხვა დიზაინის მხრივ და საკმაოდ საინტერესო იქნება. ხო, ანუ კიდე ისი გაჟღერება მინდოდა, ეხლა სანამ ბევრი ადამიანი გვიყურებს ესეთ იმას წამოვწრით თემას, რომ ვინც აპირებთ მეგობრებო მერაბის ბრძოლის ყურებას, ესე რომ თქვა და ვიცი რომ ყველა ვაპირებთ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ გადაიღოთ ვიდეო თქვენი ემოციების, გამოგვიგზავნოთ და ნუ რაღაც ერთ ვიდეოს შევკრავთ საბოლოო ჯამში, საკმაოდ საინტერესო იქნება, მეც ვაპირებ ამაზე ვიდეოს გადაღებას, ანუ რეაქციის გადაღებას, ესე რომ თქვა, როგორი რეაქცია მექნება მერაბის ჩხუბზე. ანუ სხვა მებრძოლებზეც მქონდა ხოლმე ექსურული, რა, გიგას ჩხუბი რო იყო, სიტყვაზე ილიას ბრძოლა რო იყო და ასე შემდეგ, მაგრამ აი რაღაცნაირად აი ვერ გავაკეთე, მაგრამ ეხა მოკლედ დავიფიცე რომ მეთქი აი უეჭველი უნდა გადავიღოთ, ხო? არ მაინტერესებს რომელი საათი იქნება, ცოტა მეზობლები მეწოდებოდა, აი ერთან ბავში ვარ ხოლმე მე და ბიძაჩემი, ყვირი ვარ ბოლო ხო ასე და ეხა ნუ ორივე ისეთი მოუზადებულები ვართ ფორმაში ვართ და ეხა ვინც არ უნდა მოვიდეს არ არის პრობლემა, ვიმეთქი შეწხდება. მოვაყუჩებთ მაგასაც. ასე რომ ვისაც გექნება სურვილი გადაიღეთ ვიდეო, რეაქცია, ანუ მერაბის ბრძოლის დროს, მიუთითებთ მეილს, გამოგვიგზავნით და ამას ერთ ვიდეოში დავამონტაჟებთ. მერაბისთვისაც ფიქრობ საკმაოდ საინტერესო იქნება, ანუ ქართველი ხალხის და მისი გულშემატკივრების ემოციის ნახვა, აქ რა დღეში ვართ მერაბის ჩხუბის დროს და ზოგადად ჩვენი მებრძოლების ჩხუბის დროს და რა ვიცი, ესეთი კარგი ინიციატივა თქვენს თუ მოგწონთ, დაწერეთ კომენტარებში. ამდენად მოგეწონათ ეგ ამბავ. წამოვიდა კიდე კითხვები, ძალიან ბევრი კითხვა წამოვიდა. მოდი ერთ დაიმახსოვრე კითხვა და ერთ ამას ინფორმაციას ვიყვი, რომ ხო, მოკლედ ვინც არიცით, ვიტყვი იმას, რომ აქ ამერიკის დროით 25 სექტემბერს დაახლოებით 8-9 საათზე იქნება ჩემი ბრძოლა და საქართველოში გამთენიისას 26 სექტემბერს არის ბრძოლა და ხო, შეგიძლიათ დადეთ თვალე ვისაც გაინტერესებს. ასევე ასევე ვინც უყურებს Facebook Lives და აქვს YouTube არხი, ანუ არის დარეგისტრირებული YouTube-ზე, მე და ვატო ღინჯილეს გვაქვს YouTube არხი და შეგიძლიათ გადახურეთ YouTube-ზე ჩვენი ვიდეოები და ხო, უკეთო subscribe-ი. ახლა თქოს აბა ვატო. ხო, მეორე კითხვა წამოვიდა და ხო, აი ლაზიშულზე კითხულობენ მერაბისე. ხო, არიცი როგორ არისო? ნუ დღესაც მივწერე ზიკოს რაღაცაზე. ერთი წუთი რავი, კარგად არის და ნუ ნელა ჩენს ტრავას, იცით რომ უნდა ებრძოლა მას UFC-ში და ტრავმა მიიღო. და ის როგორც კი მოიშუშებს ამ ტრავმას, რა თქმა უნდა, დაელოდება ისე შემდეგი ბრძოლის დანიშნვა და ზვიად აზიშვილი ძალიან პერსპექტიული და ნიჭიერი სპორტსმენია და ის ერთ სიტყვით საკმაოდ საინტერესო არის ჩემთვისაც მისი დებიუტი UFC-ში. ერთი სული მაქვს ჩაატაროს ორთა ბრძოლას, სიმართლე გითხრა, ანუ იმდენად ისეთი რაღაცნაირად სიმპათიებს იმსახურებს ჩემგანაც, რომ ანუ ადამიანურადაც და როგორც მებრძოლი ისე რა თქმა უნდა საკმაოდ კარგი ადამიანი არის და ნახმები ვატო, აი ჩვენს წინა ჩართვაზეც ვისაუბრეთ ამაზე. ნუ ზვიად ლაზიშვილს რაც შეეხება, ეს ადამიანი არის მაგალითი იმისა, რომ შეიძლება იყოს წარმატებული როგორც განათლების მხრივ, ასევე შეიძლება იყოს სპორტის მხრივ წარმატებული და ორივე ერთმანეთს ხელს არ უშლის. ამტკიცებს ზვიად ლაზიშვილი ამას, იმიტომ რომ ზვიად ლაზიშვილს ეს ორივე კარგად გამოდის, არის ძალიან კარგი ანუ ამ უნივერსიტეტში სწავლობს, ნუ
კიდევ სწავლობს ამერიკაში საკმაოდ კარგად და საკმაოდ გამორჩეულია და საკმაოდ დიდი განათლება აქვს მას და ასევე ძალიან კარგი სპორტსმენია და ერთ სიტყვით თავია მონდომება და სპორტი სწავლას ხელს არ უშლის თუ სრულად გაქვს. აი ერთი გვიწევს ესეთ კითხვას. მე რა 50 50 კილო ვარო, მეტრა 67 და კრიუზე შევიდეო თუ MMA-ზეო? შენი აზრი მაინტერესებსო, ძალიან ბევრჯერ დაწერა და უნდა უპასუხო. წონა არაფერ შუაშია კრიუზე, ანუ 50 კილო ხარ, 70 სიმაღლე, კრიუზე შევიდე თუ MMA-ზე, ეგრა მაგას მნიშვნელობა არ აქვს შენ წონას, შენ რომელიც მოგწონს და რომელშიც უფრო ხედავ შენს თავს, იმაზე შედი. და ორივე კარგი სპორტია, კრივიც და MMA-ც, მაგრამ MMA მოდი ვიქნები მიკორძოვებული და ვიტყვი რომ MMA ყველაზე მაგარი სპორტია, რადგან MMA-ში არის ჭიდაობა, ჯიუ-ჯიცუც, ბოქსიც, კიკბოქსიც და გაერთიანებული ეს ყველაფერი და რა ვიცი, ან მე გიჩვენოთ რომ MMA-ით დაკავდეთ, რადგან ყველა სპორტს შეისწავლეთ და ყველა სპორტში განვითარდებით და იქნებით უფრო მზად, არა მარტო დგომში და სახის და ტანის არეში იქნებით ბრძოლისთვის მზად, იქნებით ასევე იდაყვისთვის, იქნებით თავში ფეხის დარტყმისთვის, აქცევისთვის, დაბლა წაქცეულზე კონტროლისთვის და ესე შემდეგ. ეს ამოუწურავი MMA, ეს არის საქართველოში დამახინჯებულად ეძახოდნენ ამას ძოლწესების გარეშე, მაგრამ მიახლოებულია თითქმის ძოლწესების გარეშე. იდაყვზე გამახსენდა დღეს კუხელაშვილმა ისეთი გამბარტყა იდაყვი, ცხვირ პირში კი რაღა გავტიშა არჩის რაღაცას მაჩველებდა და ცოტა მეტი მოუვიდა და პირდაპირ რო ჩამარტყა ესე იდაყვი წავედი. ის ეხლა რა გამახსენდა იცი მაგაზე იდაყვი გამარტყას თავშიო ვიღაცა კაცი რო რეკავს სასტრაფოში და ვაიმე მიშველეთო აკლები არიო აგერო და ვიღაცას უკმინაო და ეხლა აქეთ მოდისო ჩემს კენო და გაიწიეს ბატონო გაიწიეს. როგიწოს იდავს გაიწიეს ვა დაიფარეს ვიღაცა. შემდეგში გავითვალისი ბატონო გაიწიეს. აუ ისეთი ისინი ხდება ხოლმე პრიკოლები ჩვენ. ხო ხელა ნადირს გები წინ აბა ხორობით. სხვათა შორის ძალიან რთულია გიგას და სპარინგი. ჩვენი ყველა გუნდელი აღნიშნავს მაგას. ანუ ყოველ პარასკევს, იმიტომ რომ პარასკევს გვაქვს ხოლმე სპარინგები და ნუ ეხ გიგაც ხო სპარინგობს თავისთავად და ერთ დღეს ან ახალი მისული ვარ, მოკლედ სადღაც ერთი თვე არა რაც მისული ვარ და თავიდან ეხა მეშინდა სპარინგების დღეს მისვლა და იქ ისე მეულებოდა ბიჭები რომ აქ ხოცავთ ერთმანეს და რაღაცა და მოკლედ მაგარი ის ვიყავი დამანდრაჟებული და დაიზმენებული როგორც არის და როგორც იქნა მივედი რა რაღაც პირველ სპარინგებზე გადავლახე ეგ მომენტი და თან რა მომენტი მქონდა იცი, ან მოყარულებთ არ დამიწყია, პირდაპირ პროფესიონალებში მივედი და პროფესიონალებთან სპარინგი რო ბავშვობაშო კარატეს ჩუბობდი და 14-15 წლის ასაკში რო იჩხუბე ბოლოს რაღაცა და მაგის მერე შეხება არ ხელი არ გაგიქნებია დარბაზზე მაგ საუბარი ძალიან რთულია რა მაგ მომენტის გადალახვა და ნუ რაღაც ვესპარინგები ხა იქ შედარებით ცოტა დაბალ ლეველზე ყოფ ბიჭებს ესე რომ თქვა და უკრიად არის როგორი მომენტი იცი აი ასტერიქში და ობელიქში ვარ ხოლმე ხალხი რო ცვივა ერთი კით რო გადავარდება მეორე მესამე მეთქი აღტევა გავიხენე და გიგა ესპარინგებოდა ბიჭებს და ხალერს დააგდებდა ან მეორეს, მერე ეჩხუბებოდა ადექი და ნუ ეხლა ნუ რა თქმა უნდა ეხლა ნორმის ფარგლებში ისე არა რომ წირავდეს ვინმეს და საკმაოდ ის იყო რა საინტერესო გამოცდილება. ეგრე სხვანაირად ვერ გამიტარდები, თუ არის სპარინგი, თუ არის ბრძოლა, თუ არ გაუკეთე შენ თავს ჩელენჯი, გამოწევა და თუ არ გამოცადე შენი თავი, სხვანაირად ვერ გამიტარდები, მაგრამ ესეა. ახალო ძლიერებთან პროფესიონალებთან განვითარდებ. სხვათა შორის უფრო ეხა ხშირად არის ხოლმე რა, ჩვენ შენც მეც ხო, ანუ პროფესიონალებთან თუ ვარჯიშობთ, მაგრამ პროფესიონალებ მოყვარულებთან ერთად ვარჯიშობთ ხოლმე რა, ანუ ხო, ეგეც. კი. ხოლმე ხო, ახალი რომ მოდის ხოლმე ვიღაცა დაუშვათ დაასრული ვიღაცა ჯანიანი მოდის და სპარინგზე შემოგვიერთდება ხოლმე რა. და სპარინგი აი ის უფრო საშიშია ვიღაცა აი დაუშვათ რომ გამოუცდელი ხო, კი.
ეხჯანი რა თქმა უნდა აქ შეიძლება ფეხბურთელი იყო მანამდე არ არის საშიში რა მხრივ მოფიცი უაზროდ იქნებს და ატრავას აკიდებს და ესე უაზროდ ეხა რა თქმა უნდა ეხა აქტიგანში როჩაგიტო ერთ წუთში დაიღლება და რა თქმა უნდა ის დაგნებდება ეგრევე მაგრამ ის ის ერთი წუთია უაზროდ მოგიქნიას ხო ანუ გამოუცდელობისგან ნორმა და ზომა რო არიცის შეიძლება ისეთი რაღაცა გააკეთოს რომ დაგაზიანოს რა ძალიან ისე ხა შენ მაინც უფრთხილდები ხო რომ იცი და ცდილობ რომ რაღაც ისეთი ის არ მიაყენო დაზიანება და ტრავმა რო არ აიკიდოს და გამოუცდელებს რთულია ხოლმე თავიდანვე აი სულ ხელებს იქნევიან პირდაპირ ხელებს ფეხებს ნებისმიერი მას ისეთ რაღაცებს აკეთებ ხოლმე ერთი წერს მე რა კომენტარს აი ძალიან ბევრჯერ დაწერა შალვა გაბუნია ხომ არიცითო ჭიდაობის მასწავლებელიო შემთხვევითო ერთი მეათეჯერ დაწერა და ვიცი ვიცი რა თქმა უნდა ვიცი ეს შალვა გაბუნია არის იმ რაიონში სადაც მე დავიბადე ვანში არის სამბოს მწვრთნელი და მე რო სამბოში გამოდიოდი თბილისში შეჯიბრებებზე მე შალვა გაბუნიას დარბაზში არ მივარჯიშე იმიტომ რომ მე სულორში ვცხოვრობ ანუ ეხა ქალაქიდან ანუ და შალვა გაბუნია არის ეს სოფელ ანუ მე სოფელ სულორში ვცხოვრობ და იქ ვიყავით 19 წლამდე შემდეგ 19 წლის შემდეგ გადავედი თბილისში და მე ძიდოსში დავდი და დაახლოებით აუკე 2007-2008 წლებში ვჭიდავდი სამბოს და იქ როცა გამოდიოდი თბილისის ტურნირებზე ყოველთვის გულშემატკივრობდა როგორც მის რაიონოს და როგორც წელი ისე მიდგა თავიდან ბოლომდე გვერდში და ხონა მადლობელი ვარ ამ ადამიანის და ყველა იმ ადამიანის ვისაც რამე წვლილი აქვს შეტანილი ჩემს სპორტულ წარმატებაში და ჩემ ყველა იმ გულშემატკივრობას რა თქმა უნდა ვისაც კი რამე გაუკეთები არა მარტო ჩემთვის იმ ახალგაზრდებისთვის ვისაც შეუცვალა ცხოვრების წესი და ის აუშვათ ის ახალგაზრდები ზოგი მაშინ სპორტსმენი იყო ჭიდავდა ის შემდეგ მათ ზოგმა ჯარში გააგზელა ზოგმა სხვა სპორტში გააგზელა და რა თქმა უნდა მე ყველა ესეთ მწვრთნელებს და ესეთ ადამიანს ვინც ახალგაზრდებს პატარა ბავშვებს აძლევს კარგ მაგალითს და დააწყებინებს სპორტულ ცხოვრებას ყველას პატრონს და რა თქმა უნდა კიბატა ალჯოზე რას ფიქრობო ანუ ხო არ შეცვალაო სტრატეგია რითაც უნდა რომ იანთან იბზოლოს ან სხვაგვარი სტრატეგიით ხო არ ემზადებოდო საინტერესო კითხვა კი ანუ ალჯომ ეხ კიდე ახსნი რა მოხდა ბოლო ბრძოლაში ალჯოს და პიტერიანს შორის ალჯამა ის ტელიგი ესე იგი ჩვეულებრივ დროს ხოლმე როცა გვაქვს ეხა ბრძოლა აი თუნდაც მე დავუშვათ ეხა გვაქვს ბრძოლა და ანუ დილით რო გავიღვიძებ ბრძოლის დღეს დილით ვაკეთებ გახურებას მსუბუქ მოთელვას და შემდეგ მივდივართ ყველა ერთად რესტორანში ან სადაც დილოში და ანუ ჩემს გუნთან ერთად ვინც ყავს იმ მომენტში გვერდით თუ ოჯახის წევრი არის ან მეგობარი არის მოსული და უშოთ სატარდება აუშოთ ლასვეგაში ამ შემთხვევაში თუ არის ჩამოსული და უპატიჟებთ მასაც და მივდივართ რომ ერთად ჭამოთ კარგად კარგი საჭმო ბრძოლის წინ და ეს ხდებოდა პანდემიამდე მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ჩვენ იმას каранტინში ვიყავით სასტუმროს ვერ ვტოვებდით და ალჯამა ის ტელინგი ასებამს რესტორანში ვერ წავედით ამ გახურების შემდეგ და რაღაცა მოგვიტანეს საჭმელი მაგრამ იოფსი მოგვიტანა რაღაცა ისეთი სტორიკების საჭმელი ეტო მაგრამ იქიდან ფერს ალჯო არ ჭამდა ანუ რაღაცა დაუშვათ მაკარონს ხო არ ადამიანი მე ყველაფერს შემიძლია ჭამ მაგრამ ალჯო ხო არის რაღაც მაკარონი არ უყვარს დაუშვათ იქ კატმიორც არ ჭამს და ის რაც ირახ რასაც ჭამდა ის შეჭამა მაგრამ ეს იყო ძალიან ადრე 11-ის ნახევარზე შეჭამა და მერე თლიანი დღე იყო მშიერი რა ანუ იმიტომ რომ საერთოდ იყო ხომ აი ამ ლანჩს რო შევჭამდით ან შუა თვის საჭმელს რო შევჭამდით ხო უკვე მერე აღარ ჭამდით ხოლმე ან ბრძოლამდე რომ ცოტა შედარებით ძალიან გამძღარზე ბრძოლა ძნელია ხო და მაგრამ ეს დიდი შვალე ой да мере ки მიხთა რომ მოშიდა ენერგია გამოელია მაგრამ უკვე მე როე ჭამო მე უიანი იყო მე მუცელი გაიბერებოდა და ასე შემდეგ ანუ გადაწყვიტა რომ ესე
მშიერზე ეჩხუბა უფრო თავისუფლად ეგზნობდა თავს, მაგრამ მოხდა მეორე უკიდურესი რამ, რომ აი ენერგია არ ქონდა, რომ გახურდა კიდე ბრძოლის წინ, უკვე გამოეცალა მთელი ენერგია და აი ფაქტურად ესე მშიერი გავიდა საბრძოლველად და არ ქონდა ის ნაპერწკალი თვალებში, რაც უნდა ქონოდა და ნუ პირველი ორი რაუნდი კი წავიდა მისასარგებლოდ, მაგრამ ნუ მერე ვეღარ იბრძოლა და ამ ბრძოლას რაც შეეხება სხვა ტაქტიკა თუ შეცვალა, ის უფრო მეტად დარწმუნდა თავის თავში, რომ ესეთი უენერგიოთ იყო და ვერ იყო 100%-იან, მაგრამ მაინც იბრძოლა და მაინც ვერ იბრძოლა რაღაცა განსაკუთრებული, რაღაცა ისეთი ძალან, რაღაცა პიტერიანის მხრიდან და ამ შემთხვევაში როცა ის იქნება მომზადებული და სათანადოდ უკვე ენერგიით სავსე ამ ნუ კარგად გააკეთეს ამა თქო ამ კვების თემას ყველაფერს მოგვარ და უკვე ფსიქოლოგიურად იქნება 100%-იანი მზად და ანუ რა თქმა უნდა მე დარწმუნებული ვარ რომ ის ნებისმიერი სტრატეგია რაც არ უნდა ერჩიოს მაგან დგომში ბრძოლა თუ ჭიდაობა ის ლიდერია ამ ბრძოლაში დარწმუნებული ვარ მე მაგაში მე სხვა მაგობ რა თქმა უნდა ალჯოს თქვენ მთელი დაძაბულობები ქონდათ იმიანთან, როგორც ვიცი, ტვიტერზე და ამაში კომენტარები და მთელი ამბები იყო. ხო, რა თქმა უნდა, რა ვიცი, ეს ხა ეს ჩოვლებრივი განუყოფელი ნაწილი ამ სპორტის, ეს trash talk. ხო, trash talking. აი შენი ის არ დამავისწრება, მე რა არაზოს ბოდიში შე გაგაცხადინე, ვანიაო თუ რაღაც რა დაუწერე. აი ეს ხა ვიჯექის გავაზე, აი ესე აღიხრავდი. იმდელი ვიცინე. ხო, რა თქმა უნდა, ეს ყველა სპორტსმენს პატივისცემა და რა თქმა უნდა სპორტსმენს წარმომავლობით არ ვახასიათებ, მაგრამ ეს მართლა რუსეთის წარმომადგენელი პიტერიანი მართლა უზრდელია და სამწუხაროდ არ არის კარგი მაგალითი სპორტის და თუნდაც ის წესების დარღვევას ასე აკეთებს და მე კიდე ესე უტიფრად თავის თავს ან ესე ერთ სიტყვით ან ისედაც ბევრი გამოიხატება თუნდაც ვიღაცა უსახკარო ადამიანი ნახა ქუჩაში და იმას დასცინოდა და ერთ სიტყვით ან ისეთი რაღაცებით გამოირჩევა და ისედაც მე მახსოვს მისი პირველი შეხვედრა მე და ალჯოს ხალხის ერთად ვიყავით მაშინ საუბარიც არ იყო ჩვენს ან ჩემს მასთან დოლაზე ალჯოს მასთან დოლაზე და ორივეს ისე გვიყურებდა ზემოდან ეს იმაში Phoenix Arizona-ში შევხვდით ხო და ალჯოს და სასტუმროში შოვლებს შევხვდით შევხვდით ერთმანეთს მაგრამ იქ ასე ხვდები რა თქმა უნდა UFC-ის მებრძოლები ყველა ერთ სასტუმროში ვარ განთავსებული და გვიწევს რა თქმა უნდა კალიდორში ერთმანეთის ნახვა და გადაკვეთა ხო და გვიწევს ერთი დასაკლების სამუნდა გვაქვს ან ერთი სარბენი ბილეთი გვაქვს მაგრამ ესე ეხლა აზრიებს ქუჩაში ბრძოლა ჩვენ პროფესიონალი მებრძოლები და ამ ბრძოლაში თანხას გვიხდიან ტელევიზორში აშუქებენ და ანუ პროფესიონალად გამოდივართ და ეხლა ქუჩაში ერთმანეთს ვეჭიმოთ და ვეჭყობოთ რა საჭიროა ხო როცა შეგიძლია ოფიციალურად კომისიით და მსაჯებით იბრძოლო და დაატკეს შენ დასატკისებელი და ამით ну, просто раз сейчас вымсахურები ჩვენ სპორტსმენები ის გავაკეთოთ. მაგრამ რა ვიცი, ის გაიცა ეს სილოსო ქუჩაში რაღაცა ზემოდან ყურებით და ესე რაღაც თვალების ტრიალი დაატკისოს თავისი რაღაცა. ეს ალბათ არ ვიცი, ეს ალბათ ის არ ვიცი ხარ და არ ვიტყვი ხა. ეს რაღაც მე ვფიქრობ, რომ ეს რაღაცა ის რუსული რაღაცა გოიმური რა. ო, რა ეს რუსული ხასიათი აქვს მაინც კიდე თუ არა? ეგეთი ისაა მომენტი. კონორ მაგრეგორთან რამე ისტორია ხომ არ გაქვსო შემთხვევითო? არა, მე რა ვიცი, კარგი სმეტი არაფერი კონორ მაგრეგორთან ის თუ მე მასთან ბრძოლა არასდროს არ მქონია დანიშნული და დაბამისად ის წარაზოს ცუდი რამე არის უთქია ჩემზე და არ სათქმა უნდა ეხლა. ხო. ნახოთ ხოლოდ რესპექტი მის მიმართ და ვიცი მე მან კონორ მაგრეგორმა რაც გააკეთა საერთოდ MMA-ისთვის და სპორტისთვის ეს ძალიან ბევრი შეძლო მან ის მოდის ინსტიტუტ ჩემთვის წარმოუდგენელი იყო ეხლა ვიღაცა ფეხბურთელი ადამიანი გადმოსულიყო MMA-ში და ესე წარმატებული სპორტსმენი გამხდარიყო და თან მისი ქარიზმით მისი
ჭარმეტყველებით, მისი საუბრით, მისი იუმორით შეძლო ის რაც შეძლო და ესეთი საცილო მომენტებს ვაწყდები ხოლმე რა. Ну, ეხლა არა, რამოდენიმე წელიწადში, აი 2 წელი, 3 წელიწადში დავუშვათ, რომ ეკითხებოდა ვიღაცა, რომ აი ვა, სპორტსმენი ხარ, ანუ ყურებზე მატყობდა ან რაღაცა ან რაღაცა ყურებზე მატყობდა. რაღაც სპორტული ჩანთით ვიყავი, ხო? და კი, რა თქმა უნდა, ხო, ну, ვერ ვნები. დასტურებდი, რომ სპორტსმენი ვიყავი და რომელი სპორტი მეკითხებოდა და ну, ან ზოგს მოჭიდა ვეგონი, ხო, ვერნები და არ მოჭიდავი არ ვარ. რომელი სპორტი? ვერნებოდი, რომ MMA. MMA სპორტსმენი წარმო ხო. და მე ვიცი, ანუ ისა MMA რა არისო რა, ხო და აი UFC თუ გაგიგიათ, არც UFC არ გაუგია რა. და ეხა აი ვეუბნები, კონორ მაგრეგორი გაგიგიათ? კი, რა თქმა უნდა. აი კონორ მაგრეგორი რასაც ძოლოს აი ეს ერთი კოლეგები, აი ესე უხსნიდი ხოლმე იყო ესეთი პერიოდი. რა და რამოდენიმე ჯერ მომიწია ესეთ ხალთან მაგრამ თან არ დაგვაუჩლეს რომ კონორ მაგრეგორი ფიზიკურად მუშაობდა რაღაცა ცოტა ხან დიდი ხანი არა მაგრამ ის იყო ფლამინც რა ქვია ფლამერს სანტექნიკოსი იყო და ანალიზა რომ ეს არ იყო მის საქმე და მას თუნდაც ესე უმუშევარი უფულოც ევარჯიშა და ეოცნება თავის მიზნებზე, რაზეც ოცნებოდა და რაც აისრულა მომავალში, მაგრამ მას მისი ცოლი დაუდგა გვერდში, მაშინ ფენაზე თქვა შეყვარებული და ისე რომ თქვა girlfriend-ი იყო და ესე იგი ბოლომდე დაუდგა გვერდში და ეხმარებოდა სუპერ. საკმაოდ დიდი როლი ითამაშა სხვათა შორის მისმა შეყვარებულმა და უკვე მეუღლემ. და ოჯახ კონორს რომ აი ამის შემდეგ რომ თუნდა ესეთი დიდი პოპულარული გახდა, დიდი თანხა იშოვა, მაინც დაუფასა მეუღლეს და აა როგორც ვიცი, სამი შვილი ყავთ, ხო? სამი შვილი ყავთ. თუ არ ვცდები, ხო? ანუ კონორს ორი, ხო. ელოდები. სამი ელოდებია. ხო, დაახლოებით. ორი რო ყავს უბრალოდ ვიცი და მესამე შეიძლება იყოს. და მესამე. ხო, ან ძალიან დიდი შრომა აქვს მართლა ჩადებული ზოგადად თავის თავშიც და ამ სპორტის. ეს ერთ რამეს დავამატებ, რომ აი შენი ვიდეოები ძალიან მომწონს, აი შენს YouTube არხზე, ვატო ვინჯელიას YouTube არხზე ნახე რამოდენიმე ჯერ, რომ ისა, ანუ გავს ესე იგი ცნობილი სპორტსმენების ისტორია, მუჰამედის ისტორია, მაიკ ტაისონის ისტორია და ეს ჩემსაც საინტერესო იყო. Ну, ინგლისური, რა თქმა უნდა, სასაუბროა და ვისწავლე აქ, მაგრამ მაინც პირველი ენა ქართულია ჩემთვის და რო უყურებ, რო ქართულად გავს ეს ყველაფერი გადათარგმნილი და YouTube-ზე სრული ისტორია დევს ძალიან ძალიან კარგი მოსასმენია და ეს мотиваცია ჩემთვის და ალბათ ყველა ადამიანისთვის мотиваცია იქნება, იმიტომ რომ ყველა ცხოვრებაში არის ასეთი ასვლა, ჩასვლა და არავის ცხოვრება არ არის მარტივი, თუნდაც იყო მუჰამედ ალი ან მაიკ ტაისონი და ან კიდე სხვა სპორტსმენები. კი, აი სხვათა შორის მაგ ვიდეოებს კეთება დავიწყე როგორ იცი, აი მე თვითონ დამაინტერესა რა, რა ისტორია ქონდა გამოვლი ამ ადამიანს. ერთი ჯგუფი არის Facebook-ზე და ნუ ყველა აგინებდა კონორს და რატომას დავინტერესდი და რო ჩაუჯექი, ანუ იმდენად საინტერესო ეტაპი ქონდა გამოვლილი ამ ტიპს და სხვათა შორის, ანუ რამდენ მებრძოლზეც გავაკეთე, ხო? ანუ კონორი იქ იმაზე გავაკეთე, მასვიდელზე გავაკეთე, ტაისონი და მუჰამედ ალი, ჯონ ჯონსი, აი არავის არ ქონია ეგ მომენტი, რომ აი ჰოპ და ეგრევე ტოპებში და ნიჭი და ტალანტი და ეს ყველაფერი, ან ყველას მოუწია მაგარი ისეთი იმის გავლა რა, აი იმას რა ქვია, აი ყურძენს ოყრიან და პრესის გავლა რა, ძალიან სერიოზული პრესის გავლა მოუწია და ერთ-ერთი ყველაზე რთული პრესი იყო ალბათ კონორისთვის, ანუ ტიპი იყო ჰაერში გამოკიდებული რამდენი ხანი, ხო? ანუ სანტექნიკოსად მუშაობდა, თან ვარჯიშობდა, აი არანებებდა ამ ვარჯიშ თავს, მაინც აი რაღაც დაჟინებულად ამოჩემებული ქონდა და ნუ მიაღწია კიდევაც რა. Ну, ეს რაღაც გეთახები, რაღაც პერიოდი სახელმწიფო დახმარებაზეც ის და სოციალურ დაუცველის სტატუსი ქონდა. ფორმას იყიდა და მაგაზე ბევრი დასწინოდა, მაგრამ კაცმა გააკეთა ყველაფერი წარმატებისთვის და დღეს პირიქით ეხმარება ხალხს და პირიქით რამდენი ბიზნესი და რამდენი თანხა შემატა თავის ხალხს და თავის გეთახები მაგაში. თან სხვათა შორის მუჰამედ ალის ისტორია იყო ძალიან საინტერესო ჩემთვის რა. ანუ ეს ის პერიოდი მუჰამედ ალი როდესაც იწყებდა
თვითონ სპორტს და ანუ კრივს ესე რომ ვთქვათ, ну ამერიკაში, ამერიკა ჯერ კიდევ ისეთი განწყობით იყო რა, საკმაოდ რასისტული განწყობით იყო და ანუ ტიპს მოუწია, ანუ ალის მოუწია რეალურად რევოლუციონერობა ესე რომ ვთქვათ რაღაც წილში, იმიტომ რომ ანუ იბრძოდა იმისთვის, რომ ეს რასიზმი დაემარცხებინა. შეიძლება ბევრმა არც იცის, რომ ანუ როდესაც უკვე პოპულარული გახდა, უკვე ლეგენდას ეძახდა, მას შემდეგ გაიწვიეს ჯარში რა მთავრობამ და არ წავიდა. რის გამოც ტიტული ჩამოართვეს, 5 წელი მიუსაჯეს და მთელი თემები ქონდა, მაგრამ მაინც შეინარჩუნა ის ადამიანობა და არ წავიდა, იმიტომ რომ ამერიკას ქონდა ამ მომენტში მისურვილი, რომ აი რადგან ალი წავიდოდა ჯარში, მოეზიდა რა ახალგაზრდობა, იმიტომ რომ ბევრისთვის სამაგალითო ადამიანი იყო და ამ ყველაფერს აანალიზებდა რა. დღეს უყურებდი სხვათაშორის ერთ-ერთ ინტერვიუს, რომ საუბრობ და ამ ყველაფერს, რატო არ წავიდა. საკმაოდ საინტერესოა, მეგობრებო, აი მე პირადად ბევრი რაღაცა ვისწავლე და ძალიან დიდი мотиваცია იყო ჩემთვის. კონორის სტარტიც აიდან დაიწყო, იგივე ხაბიბის, იგივე ჯონ ჯონსის, ნუ ტაისონი და ის ხო საერთოდ, აი ტაისონს რო ბავშვობაში ჩაგრავდნენ მაგას, როგორც არ მომიტკენდი როდესმე, ხო? დაჟე იმაზე ისაუბრა, რომ რაღაც სექსუალური ძალადობის მსხვერპლიც გავხდიო რა. ეხა იქ არ არის საუბარი რაღაც ძალიან ისეთ ფორმებზე, სუბუკ ფორმაზეა საუბარი, მაგრამ ძალიან ისეთ ისაა გამოვლილი და შრომა ჭირდება რა ამ ყოლაფს. ხა შენი მომენტიც რო ავიღოთ, ყველამ ვიცით ეხლა ხანს შენც მეუბნები, რომ ერთი წელია რაც თავი დავანებე მუშაობასო, ხო? თუ არ ვწდები. ანუ საკმაოდ ისეთი ძიმე ფიზიკური სამუშაო ქონდა და ის არ დავავიწყდება არაზოსო, შენ რო თქვი რომ პირველი ბრძოლა რო ჩავატარეო, ქართველების გამოდიოდა ისეთი კომენტარები, რომ აბაშო რა უნდა აქო ესო გაიყვალეთო და გვარცხენსო და რაღაცაო, მაგრამ ხო ხედავ აი როგორი ისაა, რომ მაინც გაიტანე რა შენი ბოლომდე და ჩემთვის პირადად იმ წუთასაც საამაყო იყავი, როგორც ასეთი, რომ იმ მომენტამდე მიხვედი და დასაფასებელი, ესე ვთქვათ, მაგრამ ну майнц ადამიანები ვართ, განსხვავებულები სხვადასხვა შეხედულებები არის და პირიქით იმოქმედა ამა შენზე და რაღაც მხრივ ვიცი რომ მაგარი мотиваცია იყო შენთვის და ძალიან მაგარი შედეგიც დადებ, დასაფასებელი არის და რა ვიცი, საკმაოდ დღეს საუბრობდით მე და გიგა რომ რა შევაო მე რაპი როგორ ემზადებაო, კუხალაშვილი მეკითხებოდა და მეთქი მე რაც ყოჩახთქო რა დღეში სამჯერ ვარჯიში, აი ესე და ესე არის, მეთქი იცის ახლა რო გვაქვს ურთიერთობა და რაღაცა და შეიძლება მეგო არ გაგიკვირდეს, მე მერავს რაც ვიცნობო, აი სულ ესე არისო რა, აი ყველაზე, აი დედასფიცავა რამეს თუ ამატებდე რაღაც საქმეზე მივიდოდით ერთად ვარჯიშის მერე და აი მერავი რაც მახსოვსო, აი ყველაზე მშრომელი იყო ყოველთვისო რა და ანუ ეკუთნისო რა ყველაზე მეტადო მაგას ეკუთნისო, ეგ შედეგი რაც აქვსო რა, აი რაც მახსოვსო სულ, აი სულ ორჯერ და სამჯერ ვარჯიში და აი რა ვიცი 10-15 წელი ამ რეჟიმში არისო. რაღაც ეგეთი რაღაცა ვითხრა და ხა რა ვიცი, აი ხო არა ადამიანები რო ზოგი კიდევ ვიძახიან, მე შრომით ხო მე უნდა ვიშრომო და ესე უნდა ვიყო ფორმაში და რა ვიცი, აი დამიფასდა, ეხა არ ყოფილვარ და უშოთ რომ ჭიდაობდი ძიუდოს და სამბოს, აი ხა არ ვიყავი ნომერი პირველი და არ ვიყავი რაღაცა განსაკუთრებული გამორჩეული არასდროს, ეხლა რა თქმა უნდა ვიყავი ერთ-ერთი ჩაოლებრი ჯანმრთელი ბავშვი, მაგრამ რაღაცა განსაკუთრებული არასდროს არ ყოფილვარ, მაგრამ აი ამ შრომით და მიზანდასახულობით მიზნისკენ წრაფვამ მომიტანა ის შედეგი, რაც მომიტანა დღეს და რა ვიცი, მადლობელის და რა ვიცი, ყველაფერი კიდევ წინ არის, აი რა ვიცი, თვლი რომ ეხლა იწყება, აქამდე იყო რთული ჩემთვის აქამდე მოსლა, მაგრამ ეხლა უკვე აი გამარტივდა, გაშლილ მინდორზე ვარ და აი უკვე ანუ ძალიან ბევრი რამის კეთება და ანუ აქამდე ბევრი რამე არ იყო ჩემზე დამოკიდებული და მხოლოდ ბრძოლობდი და დინებას მიყვებოდი, მაგრამ ეხლა უკვე ძალიან ბევრი რამე ძალიან ბევრი რამის შეცვლა შემიძლია საერთოდ და ძალიან რა თქმა უნდა ეს კიდევ ერთი мотиваცია და პასუხისგებლობაა, რომ მე ისე გავაგრძელო ეს შრომა, ვიყო ასეთ დისციპლინაში და მივცე კარგი მაგალითი მომავალთაობას და რა ვიცი, აი მე ძალიან მიხარია სხვადასხვა ზიკო ლაზიშვილმა მითხრა დაახლოებით ერთი წლის წინ, რომ აი სასწაული რა არის, რომ აი შენგან ავიღეო მაგალითი პირველი MMA
პირველი MMA მოჩხუბარი შენ გნახიო, შენ გაგიცანი და აი მაგის მერე უფრო მომხდები, ანუ და შენ გიყურებდიო რა, ანუ ეს თქმა მინდა და ეხლა ანუ წარმოვიმუქცებ, გავაანალიზო რამდენი ხანია სპორტში ვარ, რომ ანუ ვიღაცამ რაღაც ჩემს მაგალითზე გადაწყვიტა ბრძოლა და მე დღეს უკვე UFC-ში უკვე საკმაოდ ბებერი ყოფილი ვარ ამ საქმეში და ეს ძალიან დიდი მოტივაციაა რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგია. ასევე აქ კიდე ბევრი დაუშვათ ემიგრანტით შემომიერთა, აქ ძალიან ბევრი აქ დაუშვა სხვა სახეობიდან გადმოვიდნენ ამ სპორტზე და ერთ სიტყვით დღეს ზოლობენ ისინი სხვადასხვა ორგანიზაციებში და ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია, რომ რა ვიცი, რომ ადამიანების რაღაცა ერთი სიტყვით, როგორც მე მომცეს ადრე ვიღაცა ჩვენმა ქართველმა სპორტსმენებმა ან სხვა უცხოელმა სპორტსმენებმა რაღაც მოტივაცია და რომ რაღაც მის მაგ ეცადე რომ გამეკეთებინა, მიხარია თუ ესე იქნება ჩემ შემთხვევაში და და რა ვიცი, აი კიდე ვატო, აი რა თქმა უნდა შენ ეს ყველაფერი ძალიან კარგად იცი, რომ შენ რა თქმა უნდა შენ ამის ნაწილი ხარ, აი ამ შრომის, მაგრამ კიდევ ვიტყვი, რომ აი შრომის გარეშე არაფერი არ ხდება. სადაც არ უნდა იყოს, რომელ ქვეყანაში არ უნდა იყოს, უნდა იშრომოთ და აუცილებლად დაფასდება რა. აუცილებლად დაფასდება და თავარია სულ მუდამ პროცესში ყოფნა და მე სიმართლე გითხრათ, იციამონებას ვიღებ თვითონ ამ პროცესიდან და თავარი ეგ არის ჩემი აზრით. ჩემთვის ეხა ეგ არის თავარი, რომ თვითონ პროცესისგან ვარჩშებისგან, სპარინგებისგან ძალიან დიდი სიამოვნებას ვიღებ და დანარჩენი ხო თანდები პროცესები იქნება. ერთი ის იყო კითხვა მე რა, რომ რა ვიცი, მეც სურვილი მაქვს რომ გავცი ამ კითხვას პასუხი. არა მგონია რომ იანი სუფთა იყოს რა, ან მასკულის ხოლმე სტეროიდებს და ბევრმა არის ის ალბათ როგორი კონტროლი არის UFC-ში სტეროიდებზე, აი ძალიან სერიოზული კონტროლი არის. ხო ჯონ ჯონსის ვიდეოს რო ვაკეთებდი, ანუ ისეთ დეტალებამდე ჩავედი, რომ დაჟე სიტყვაზე ვთქვათ, რომ მაგალითად ამიღეს ანალიზი იანვარში, ხო, რაღაც ანალიზი. და ტესტოსტერონის დონე მაქვს მაღალი. სიტყვაზე ვთქვათ, რომ აქვს რაღაც თუ არის ნორმა დასაშვები, მაქვს მაგალითად 20. ხო? მაგრამ შეიძლება ვთქვა, რომ აი ბუნებრივად მაქვს ამხება ტესტოსტერონის დონე. არის ხო მართლა არიან ესეთი ადამიანები, რომ შეიძლება 20 არა, მაგრამ შეიძლება 15-16 კონდეს ესეთი მაჩვენებელი ანალიზის შემდეგ, მაგრამ ну ეხა სულელები ხო არიან UFC მაგიტომაც ამ სოფლიო დონის ორგანიზაცია, რომ რაღაც პერიოდების მერე სულ ამოწმებენ და სულ იღებენ ანალიზებს და მერე თუ ნახეს რადიკალური განსხვავება სიტყვაზე 5 თვის წინ თუ 16 მქონდა ტესტოსტერონი და ეხა თუ 10 მაქვს, ლოგიკურად შეიძლება კითხვა, რომ ანუ რაღაცას ვიღებთ. ანუ ძალიან ჩვეულებრივი მომენტი არის, აი ალფა ჯიმ და სხვა ეგეთი კითხვა. მაგრამ ძალიან ბევრი UFC-ის მებრძოლი მაგის გამო მოხსნეს ბრძოლები. მაგრამ კი, აი მაგ კითხვაზე ვეცდები რომ ამოწურავად გავცევა თომასუკი. რაც ეხება დოპინგ კონტროლს, რა თქმა უნდა, UFC-ში ყველაზე მაგრად არის აი დოპინგის კონტროლი. რადგან ამას ამ USA და არის ესეთი ამერიკის USA-ის ანტიდოპინგური კომპანია მოდის და გამოწმებს ხოლმე, სადაც ეხა მე დავუშვათ, ეხა სადაც ვცხოვრობ, ეს მისამართი მაქვს. ეხა დავუშვათ, ეხა ხვალ დილით მე მივიდივარ ლასვეგაში, რა თქმა უნდა, უნდა მივწერო, რომ ხვალ დილით მივიდივარ მე ლასვეგაში ვიქნები 6 დღით და მისამართი სად ვიქნები ის აქვთ. და ერთ სიტყვით აი ამას ყველგან ყავთ, ერთ სიტყვით ამ უსადას თავიანთი წარმოადგენები და გამოწმებენ ხოლმე, ანუ დილით ძირითადად დილით გვადგებიან, ანუ ვარჯიშზე მოდიან ხოლმე და არ იცი როდის მოვა, შეიძლება დღეს მოვიდე, შეიძლება ორი თვის მერე, შეიძლება ერთი თვის მერე, ნებისმიერ დროს შეიძლება დაგადგეს, ხო? კი, და ანუ ეს ანუ ხდება შარდის 90% შარდის ანალიზით ხდება შემოწმება რა. და მაგრამ ეხა ერთ საინტერესო რამეს მოვყვები მე აქ. ერთი სიტყვით, ჩემი ერთ-ერთი ბრძოლის შემდეგ მაისი 2019 წლის მაისში მე მგონი ვიყავი საქართველოს ჩამოსული და რა თქმა უნდა დას ამერიკის ანტიდოპინგურ კომპანიას მივწერე, რომ ანუ საქართველოსში ვიქნები 11 დღით და მივეცი ჩემი მისამართი. და როცა საქართველოსში ვიყავი, ნუ ვერ ნუ
დამირეკეს, რომ ვერ გაგნებენოთ შენ მისამართებს მოთმითებულიო. და ან ლიანა ჯოჯოაც მანდარიო და ორივე ერთათო შეხვდითო სადღაც მისამართზეო, აქ მიდითო რა. ერთ სიტყვით მივედი იქ დანიშნულ ადგილზე და დახვდნენ ეს უსადას ორი წარმომადგენელი იყო ქალი და კაცი. Ну, კაცი და ქალი ლიანა ჯოჯოაცის. და ეს რატო ეს ქალი და კაცი ან აღხსნე, მე ერთად სულ კაცი მამოწმებს ხოლმე და რატო? ესე იგი, როცა აქ ამერიკაში მამოწმებ და შევდივარ მე საპეფარეშოში, ყოველთვის უნდა დაინახონ ჩემი ზედა ტანი და ქვედა ტანი, ანუ ტანსაცმელი უნდა ჩავიწიო ბოლომდე, რადგან არ ვიცი ამბლად იცით თუ არა, ესე იგი არის ესეთი კამრები, წელზე შემოსატმელი კამარი, რომელსაც აქვს ფეიკ პენისი რა, ანუ ეს ხო, ანუ ხო, რეზინის სასქესო ორგანო, რომელიც გავს სასქესო ორგანოს და რაშიც ხელის მოჭერის შემთხვევაში მოდის იგივე ტემპერატურის შარდი და უშოთ შემიძლია ჩავასხა ჩემი მეგობრი, ჩემი ძმის, ჩემი ან ესე შემდეგ. და აი ამას, ანუ თუ არ აიწიე მაიკა, არ ჩაიწიე ქვედატანი დაბლა და თუ არ ხედავს ზუსტად იმას, რომ თუ არ ხედავს იმას, რომ ეს სტამპილა შენ ხარ არ გაქვს დამატებითი კამარი ან სხვა რამე, მაგშემ ანუ ეს არის როგორც ხდება ხოლმე აქ შემოქმედება საპირფაროშაში ტუალეტში და გიყურებს ყველაფერსო ეს ნამდვილად შენს შარდის ანალიზს აძლევ და აბარებ. მაგრამ რუსეთში ვიწოდეთ საქართველოს შეოც ამიღეს ეს ანალიზი, შარდის ანალიზი, რომ ანტიდოპინგი იყო ორივე ქალის და კაცის, იყოს რუსეთში ხა არიან მებრძოლები და რუსეთში ყავს წარმომადგენლები, ორივე რუსი ეროვნების, ესენი არიყვნენ ამერიკა. ხო. ორივე იყო ნუ კორუფციული ქვეყნის შვილები რა. და ხო. აა სიტყვით მომცეს ეს ბანკა, სადაც უნდა მოთავსდეს შარდი და მითხრა იმ კაცმა, მიდი შენი ტუალეტში და ავსეო. მე შემეძლო შემეტანა, ანუ მე არასდროს არ შევიტან, იმიტომ რომ მე ვიტამინებსაც კი ძალიან იშვიათად ვიღებ და უშოთ თევზის ხომ შემდეგ ხო, ან ცე ვიტამინს ხო, ანუ არ ვარ მე გამო არ გამოვირჩევი, მე არ ვიცი რატომღაც არ მაქვს მიდრეკილი მე ამ ვიტამინოზე დამატებზე, მაგრამ აუცილებელია, მაგრამ მე არ რატომღაც ვერ ვცნობ და არც ვიღებ რა ამას, მაგრამ ხო და რა თქმა უნდა მით უმეტეს აგზავნ პრეპარატებს ხო არასოდეს არ მევიღებ, მაგრამ ეს მომცა ეს ბანკა, შარჯის ბანკა და მითხა ა შედი ტუალეტში და მიდი ავსე. მე შემეძლო, მე თუ ანუ ის თამიდა. მე შემეძლო შემეტანა ბუშტით ჩემი ძმის, ჩემი მეგობრის ან ყველა ნებისმიერ ადამიანის. დი თუ მე მიღებული მქონდა რამე, ან თუნდაც აი ეს კამარზე მოთავსებული ეს ორგანო, რომელიც არის თვილა იყიდება, თუნდაც ონლაინზე შეგიძლიათ გამოიწეროთ, ანუ რა ვიცი, ხა მე არც შევამდენად. სექსში იქნება ალბა. იმიტომ რომ საქართველოშიც მე ჯარში მომიწედას და ამიღეს იქ შარდის ანალიზი და ეგრე იქაც ეგრე მომცეს, შემიშვეს ტუალეტში, მიდი შედი და იქაც შეგიძლია შეიტანო შენი მეგობრის ან ვისიც გინდა შარდი და იმას ქნა ერთცეთვით რა, ანუ იქაც შეგიძლია ეგრე გაძურეს ხვისი, როგორ ჭირი უნდა ჭირდეს შენ მეგობარს თუ გინდა რომ ჩაგჭრა და არ წაგიყვა. აი შედა რა ძალიან ინფორმაციას ხარდოთ, მაგრამ ანუ რისი თქმა მინდა, ვიდეო ამას კიდე გამარჯობ, ესე იგი ეხლა მე აი ეს ორი ნახე და უშოთ რომ რუსეთის წარმომადგენელი აი ამ შარდის ანალიზის და ნარკოტესტის ანალიზს იღებს დარღვევით და მე შემიძლია გავძვრე თუ შევიტანე ბუშტით ან თუ შევიტანე აი ამ კამრით, ეს სხვისი მე შემიძლია გავძვრე, მე უკვე შემდეგში რომ დამიბარებენ ან რომ ვიქნები უკვე მზად მე და შემდეგში უკვე მივიღებ დაუშვათ აი ამ აგძალურ პრეპარატებს, ანუ მე კი არ მივიღებ, მაგრამ ანუ მე ფიქრობ რომ შეიძლება თუ მართლა კიდევ ესე სისტემატური ხასიათი აქვს ამას, რომ თუ ესე ზუსტად არ მოწმენ და წესების დაცვით არ ამოწმენ რუსეთში აი ამ ყველაფერს ხო, მაშინ დაარღვევენ ეს რუსებიც. არ ვიცი ხა პიტერიანზე მე თავს არ დავდებ, თუ ასე ამოწმებენ, მასაც შეუძლია ძალიან მარტივად გააცურო მთელი
უსადა, მაგრამ ეს კიდევ ვიძახი, ეს არის ადამიანის სინდისი, ეს ამერიკის მოქალაქე, რომელიც მუშაობს ამ ანტიდოპინგურ კომპანიაში, მიუხედავად იმისა, რომ იცის, რომ დაუშვათ, არ ვიტამინებსაც კი არ ვიღებ და რა თქმა უნდა არ გავიკეთებ აგზავრებს, ან უკვე ამდენი წელია უკვე ამაზე მამოწმოს, მაგრამ მაინც ყოველთვის წესი წესია და ყოველთვის წმუნდება იმაში, რომ ის ჩემ შარდის ანალიზს ვაბარებ და არ ზურშებს იმას, რომ გამო იმას, ასე ვთქვია. ანუ ერთ სიტყვით, ხო და სამწუხაროდ ხო აი ესეთი ფაქტი იყო რუსეთში და მე ამას ხა რა ვიცი, სადაც კი მომეცემა ხომ შეიძლება ვამბობ, მაგრამ რა ვიცი, ერთ სიტყვით ამერიკაშიც ხო შეიძლება რომ შეამოწმონ იანი და კი შეიძლება, ხო შეიძლება შეიძლება, კი ბზოლის როცა დღეს იქნება შეგვიძლია შეამოწმოთ. კი, იმედია ხო არიკეთებს. ანუ ჩვენთან ძალიან დიდი კონტროლია, მაგრამ მის თქმამდე რომ რუსები სამწუხაროდ ანუ ამერიკულ კომპანიას აიყავს დაქირავებული რუსეთში. ესეთი წარმოადგენელი და ისინი არასრულებენ თავის საქმეს კარგად. ანუ მის თქმამდე და და დაწუნებული ვარ რომ მათი მოხთამაც შეიძლება და რა ვიცი. არა. ხო, ერთ სიტყვით ესეთ საუბარი. მოკლედ ვატო, საკმაოდ ძელი საუბარი გამოგივიდა. ჩვენ რა ვიცი, რამე კითხები თუ გავს ან შენ რამეს აზრი დამატება თუ და ნენელა დასასრულამდე ეს ჩვენი. კი, დავამთავროთ, საკმაოდ საინტერესო იყო. საი რო შევაჯამოთ, მოკლედ მეგობრებო, ძოლის კვირა აქვს, მე რაფს დაიწყო უკვე წონის კლება, დაახლოებით 10 კილომდე აქვს დასაკლები. საკმაოდ მოტივირებული არის, როგორც ხედავთ და კარგ ფორმაში და რა ვიცი, მაგარ ფორმაში არის. ბევრჯერ ვისაუბრეთ ჩვენ ავსტრიალდე და 1000%-ით დარწმუნებული ვარ მაგაში, რომ ვერავი რო ამბობს, რომ ძალიან კარგად გწნობო თავს, რომ ძალიან მაგარ ფორმაში არის, თან ვიცი როგორც ვარჯიშობდა. ორი სიახლე ის არის, რომ კოლაბორაცია გააკეთა ქართულ კომპანიასთან, სადაც გაიყიდება მისი ბრენდირებული მაისურები და შემოსული თანხა, ეს სიმბოლური თანხა რაც ხება მაისურებზე მოხმარდება, რა თქმა უნდა, ქველმოქმედებას. ნუ ჩაულებრივად და მეორე საინტერესო მომენტი ის არის და ინიციატივა, რომ ვისაც სურვილი ექნება, მერაბის ბრძოლის დროს შეუძლია საკუთარი ემოციები გადაიღოს ტელეფონთან, კამერით, რითაც გაუხარდება. შემდეგ გამოგიგზავნოს ეს ან მერაბის Facebook-ზე, ან ასე ვთქვათ, მითითებულ mail-ზე, რომელიც მითითებული არის მის არხზე და ნუ რაღაც საინტერესო ვიდეო შევკრავთ. რა შეეხება ეხა უკვე დარჩენილ დღეებს, ხო? ანუ მერაბი რასაც გადაიღებს, ფიქრობ, რომ კიდევ რამოდენიმე ვიდეოს დადებას მოასწრებთ ზოგადად ბრძოლამდე. წონის კლება როგორ მიდის, შემდეგ აღდგენა როგორ მიდის, ესე ვთქვათ. რა ვიცი, ხა მე იმით ვსაუბრობ, რომ არ დავტვირთოთ ეს ადამიანი ამდენი სტრიმებით, ხა კარგად იჩუბოს, ჩაატაროს ბრძოლა და მეორე დღეს არ გავაბაზილე. ლაივი რომ არ გავაკეთოთ და საინტერესო თემებზე. ხო. ოკეი, ძალიან დიდი მადლობა ძმაო, შენ ესეთი კარგი საქმის ხარდაჭერისთვის, რომ აი ეს YouTube channel-ს ჩვენ ერთად ვაკეთებ და აი ამ ჩვენს podcast-ს ერთად ვაკეთებ და ბევრ კარგ საქმეს გავაკეთებ კიდე ერთად. მე კიდევ ერთხელ ვეთყვი ჩვენს მაყურებელს YouTube არხზეც, ვიყურებს ან ეხა Facebook Live-ის მაჩართული Facebook Live-ის მაყურებელს ვეთყვი, რომ ვისაც ჩვენ მე და ვატო დებთ გვაქვს Facebook არხი და YouTube არხი და დებთ ვიდეოებს საკმაოდ საინტერესოს და ვისაც არ გაქვთ გამოწერილი არხი, შეგიძლიათ შეხვიდეთ და მოიწონოთ არხი და ადევნოთ თვალი ჩვენს სიახლეებს. ასევე რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე ხვალიდან ყოველ დღე შემოგთავაზებთ ვიდეოებს თუ ჩემი ლასვეგაში გამგზავრების ამსახველ კადრებს და იქ ჩნდება ამისად გზაში გადავიღებ ყველაფერს, ასევე იქ ჩასვლიდან ვარჯიშის ვიდეოს, შემდეგ სასტუმროში დაბინავების, შემდეგ კარანტინის მექნება იქ და წონის კლების ვიდეოებს და ერთი სიტყვით ამას ჩვენ ყოველ დღე გაგიზიარებთ აი ამ ჩვენს Facebook-ზეც, YouTube-ზეც. კი. მიადენეთ თვალი ჩვენს ვიდეოებს და ბევრ საინტერესო სიახლეს ყიდებით და ერთ სიტყვით მადლობა ყველას მხარდაჭერისთვის, მადლობა ყველა გულშემატკივარ თანხმებისთვის. ძალიან ბევრი დადებითი კომენტარი მოვიდა და მოდიოდა და მოდის კიდევ და ყველას ძალიან დიდ მადლობას გიხდით ჩვენი და
ქართველი სპორტსმენების და ქართული სპორტის ხარდაჭერისთვის და რა ვიცი, დანარჩენ ჩვენ საქმეს გავაკეთებთ როგორც ყოველთვის და ეცებით რომ ასახელოთ ქართული ხალხი და საქართველო. ეივატონ. აბა დროებით მეგობრებო, დაგემშვიდობებით და წარმოთევის გისურვებთ, მალე საინტერესო ვიდეოებით დაგიბრუნდებით. აბა კარგად. ენაცვალეთ. კარგი. წარმოთევები ყველა.